გამარჯობა ეთერშია დღის ამბები 2-ზე მე მაია მამულაშვილი ვარ. 7 თვიანი პაუზის შემდეგ მძიმე მდგომარეობაში მყოფი საქართველოს მესამე პრეზიდენტი საზოგადოების წინაშე გამოაჩინეს. ის დისტანციურად ესწრებოდა დასაწყისში საკუთარ სასამართლო პროცესს. თქვენ ახლა ხედავთ კადრებს ქვედა კადრში თუ როგორ გამოიყურება საქართველოს მესამე პრეზიდენტი დისტანციურად ჩართვის დროს და სწორედ აი ასეთ მდგომარეობაში მყოფ მიხეილ სააკაშვილზე პენტენციური სამსახური ითხოვდა შუამდგომლობა დააყენა მან სასამართლო პროცესზე, რომ სიმულაციის დასადგენად მიხეილ სააკაშვილისთვის ექსპერტიზა ჩაეტარებინათ, თუმცა მოსამართლემ ეს შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. მოგვიანებით წარმომადგენელმა, ვინც იყო პენტენციური სამსახურის, ეს არის ნიკა აბრამიშვილი, აღნიშნა, რომ ექსპერტიზა აი ამ ვივამეთში გადაღებულ კადრებთან დაკავშირებით უნდა ჩატარებულიყო, რომელიც პენტენციურმა სამსახურმა გაავრცელა. საინტერესო იყო დასაწყისში, ჩვენ ნახეთ ჩალვა ხაჭაპურიძე ითხოვდა, მისი უფლებადამცველი, რომ სთხოვა უпростоრად მიხეილ სააკაშვილს წამომდგარიყო. ჩვენ ნახეთ, რომ მესამე პრეზიდენტი ვერ დგებოდა და აი მცირე კომუნიკაციის დროსაც ფაქტი იყო, რომ ის მას უჭირდა მეტყველება. სთხოვა უფლებადამცველმა, ითხოვა, რომ ის წამომდგარიყო და საზოგადოებისთვის ეჩვენებინა, პერანგია ეწია, თუ როგორ გამოიყურებოდა ვიზუალურად მან აზოვის ბატალიონის ბიჭების მდგომარეობას შეადარა მესამე პრეზიდენტის ამჟამინდელი მდგომარეობა. ჩვენ მოვისმინოთ, მოდით უფლებადამცველის ეს განცხადება და შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. წამოდგეს ბატონი მიხეილ სააკაშვილი, აიწიოს სპერანგი და ვიზუალურად საზოგადოებამ შეხედოს და თქვენ ბატონო მოსამართლე შევხედოთ რა მდგომარეობაში იმყოფება ბატონი სააკაშვილი. ეს არის დაახლოებით აზოვის ბატალიონის ბიჭები რომ გამოუშვეს იგივე მდგომარეობა, თუმცა კომენტარებს მე გავაკეთებ, ეხლა ნახოთ რა მდგომარეობაში იმყოფება და დავაკმაყოფილოთ საზოგადოებრივ ინტერესს. და ნახოთ ის 8 თვიანი მკურნალობის შედეგი, რომელსაც ასე ჭყალებში წარმატებულად ეწევა პენიტენციური დეპარტამენტის სამედიცინოს ბატონის ლახაზის ხელმძღვანელობით. მე არ ვთვლი, რომ აქ და ახლა უნდა წამოდგეს ხელოვნიდან მონახოს. ეს მისინება რა ვიხარ? მისინება შეიძლება არის, მაგრამ უპატიურებად აქტური დამეწუნა და არც ერთ ბატონო აშკარად დაიწყეს გამოხდა და აღნიშნული პროცესი. ეს გაიგებს. როგორ? ხო, შეიძლება. Zami da mere. ჩვენ ახლა საუბარი უნდა დავიწყოთ მესამე პრეზიდენტის ძმასთან, გიორგი სააკაშვილთან. მანამდე გეტყვით, რომ შესვენება ამ წუთებში სასამართლო პროცესზე გამოცხადებული ჯერჯერობით მიხეილ სააკაშვილი, როგორც მისმა უფლებადამცველმა თქვა, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე შეუძლოდ გახდა და ამ ეტაპზე ის უარს ამბობს ჩართვაზე, თუმცა ხაჭაპურიძემ თქვა, რომ შეიძლება გაუმჯობესდეს პროცესი, ეს მისი სიტყვებია და მდგომარეობა და ჩაერთოს პროცესში მოგვიანებით. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. თქვენ ხშირად შედიოდით ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მესამე პრეზიდენტთან. დღეს რაც ნახეთ, მართალია გამოსახულება არ იყო კარგი, მაგრამ აი ძალიან ნათლად ჩანდა მაინც მისი მდგომარეობა. როგორ შეაფასებთ აი თქვენ როცა ნახეთ ბოლოს იქიდან ამ პერიოდამდე? მოგესალმებით ყველას. მე მართლა შოკირებული ვარ ზედმეტის წვერბულო ვინაიდან ბოლო როდესაც შევედის ბევრად გავუარესებთ მართლა გული მომდა ამ კადრების მე გიორგის კომუნიკაციის აღდგენას მისი ხმა ისმოდა, თუმცა არ ვიცი რა ტექნიკური, რა ტიპის ტექნიკური ხარვეზია. ჩვენ შევეცდებით, რომ გიორგისთან ცოტა ხანში გავიდეთ კონტაქტზე. გიორგი არის ხაზზე უკვე? მე გეტყვით, რომ დღეს როგორც ცნობილია, ექიმების გამოკითხვა იგეგმება და აი მას შემდეგ რაც დასრულდება
შესვენება ამის შემდეგ უკვე დაიწყება ექიმების გამოკითხვა, მათ შორის არის მიხეილ სააკაშვილის ფსიქიატრი, ამერიკელი ფსიქიატრი დევიდ გოლდსმიტი არის უკვე საქალაქო სასამართლოში მისული, მან ჩვენება უნდა მისცეს მიხეილ სააკაშვილის საქმეზე, თუმცა მას მედიასთან მანამდე არ გაუკეთებია რაღაც წინასწარი განცხადება, მან თქვა რომ კომენტარს ვერ გავაკეთებ, სანამ სასამართლოში ჩემს მოხსენებას არ წარმოადგენ, მხოლოდ მოხსენების შემდეგ გაგესაუბრებით, აცხადებს ამერიკელი ფსიქიატრი. პარალელურად სასამართლოს ეზოში ცხადია მიხეილ სააკაშვილის არა მხოლოდ პარტიის წევრები, არამედ სხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, სამოქალაქო სექტორის წევრები არიან შეკრებილები, მათ კომენტარებს ჩვენ მოგვიანებით შემოგთავაზებთ. გიორგი არის ხაზზე. გიორგი, გითხარით განსხვავება დაინახეთ თუ არა, მოკლედ ბოლოს როცა ნახეთ მიშა და ახლანდელ პერიოდს შორის. კი, ნამდვილად გეტყვით, რომ ბევრად გაუარესებულია მიშას მდგომარეობა. მე მართლა შოკირებული ვარ, რაც დღეს ჩემი თვალებით ვნახე. აი, ცრემლებს ვერ ვიკავებდი. დანამდვილებით შეგიძლიათ გითხრათ და ბრო ძალიან ამაზრზენია დღეს ქართული ოცნების წევრების განცხადებები. მე Facebook-ით თან ვადევნებდი ანუ კომენტარებს მაინტერესებდა განსაკუთრებით გამაღიზიანა დიტო სამხარაძის განცხადებამ, რომ თითქოს წვერებ მოშვებული მიშა ვერ ჩამოერეცხავს იმ სისხლს. მოგმართავ თქვენ პირადად. ბატონო დიტო, მე არ ვიცი ახლა თქვენ მიყურებთ თუ არა, მაგრამ ესე არ შეიძლება რა, ადამიანის სიცოცხლეზეა საუბარი და ვახარებთ პირველ რიგში ჩვენ მტერს, რუსეთს, რომელიც ამ კადრების შემხედრებით ნამდვილად ხარობენ და ჩვენ პირველ რიგში უნდა დავიცვათ საქართველოს მოქალაქეები. ჩვენ მოვისმინეთ ბატონი ზელენსკის განცხადება 2 დღის წინ, რომ როგორ მიმართა საქართველოს მთავრობას, რომ გადაარჩინონ მიშას სიცოცხლე. დავინახეთ, ყველა პრეზიდენტი, ყველა ქვეყანა ცდილობს, რომ თავისი მოქალაქე დაიცვათ და რა ჭირთ, მართლა აღარ გაუსაძლისია უკვე ეს განცხადებები. კიდე მოვისმინე ბატონი ხიძის განცხადება, რომ ეს სიმულაციაში დავრწმუნდით ამ ყველაფერში. ამიტომ დაველოდოთ, მე მაინც იმეც ვიტოვებ, რომ სასამართლო მიიღებს დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას და მიეცემა ჩემ ძმას სიცოცხლის უფლება. მე რასაც ვხედავ, ესე თუ გაგრძელდა დიდი ხანი ნამდვილად ვერ გასტანს მისი სიცოცხლე და ყველაფერში დამნაშავე იქნება, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება, რომ ესეთ დონემდე მიიყვანეს ადამიანი, რომ აი ვეღარც აი ძალიან განერვიულებული ვარ და ბოდიში ამ ემოციებისთვის. მესმის. გიორგი, ანუ აი დღეს არ ვიცი რას ველოდებით სასამართლოსგან, ჩვენ ვიცით რომ იქნება გამოკითხვა სამი ექიმის, მათ შორის ერთ-ერთი არის ამერიკელი ფსიქიატრი დევიდ გოლდსმიტი, რომელიც არის უკვე საქალაქო სასამართლოში, თუმცა ბევრი ადამიანი ჩამოთვალეს, ვინც უნდა გამოიკითხოს, ხო? შალვა ხაჭაპურიძე იმასაც ამბობდა სასამართლოს ხდომაზე, რომ ასე ძალიან გაიწელებოდა დროში. მე ალბათ შეთანხმდებიან, მაგრამ აი რას ველოდებით ახლა როგორ უნდა წავიდეს პროცესი? თავად უფლებადამცველი ითხოვს, რომ მაქსიმალურად სწრაფად ჩაინიშნოს სასამართლო პროცესები. თქვენ რას ფიქრობთ, რას ველოდებით? მე ნამდვილად ვეთანხმები ადვოკატს ამ საკითხთან მიმართებაში, ვინაიდან დრო აღარ ითმეს, ყოველ წუთს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. დღეს დაიკითხება 3 ექიმი, თუ არ ვცდები, ერთ-ერთი ამერიკელი ექიმი წარსდგება პირველი სასამართლოს წინაშე, დეტალურად ილაპარაკებს მიშას მდგომარეობაში. მე ერთი კი ვიცი ნათლად, რომ ის დიაგნოზები, რომელიც დასმული აქვს დღეისობით, მინიმუმ ითვალისწინებს სასჯელის გადავადებას და ამიტომ მე მაინც იმეც ვიქონიებ სასამართლოს კეთილგონიერების და დროული გადაწყვეტილების, ვინაიდან თუ გაიწელა პროცესი და რამოდენიმე სასამართლო პროცესი, უბრალოდ ადამიანი ვეღარ გაუძლებს ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე. მართლა გული მიკვდება დღეს რაც ვნახე. ამიტომ მე მაინც მჯერა, რომ დროულად მიიღებენ გადაწყვეტილებას და თუ არა, უკვე აღარ ვიცი საერთოდ რა მოვიმოქმედოთ. ერთი არის ფაქტი, რომ მიშა არის გადასარჩენი. გასაგებია, ხო აი სასამართლოს ჩანიშვნაზე არის, მე როგორც ვიცი, დამოკიდებული ასევე თავად მისი პარტიის სამომავლო გეგმები, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ მათგან არაერთხელ, რომ აი დაელოდებიან როგორ რა დროს ჩანიშნავს ახლა მოსამართლე და თუ კი დაინახავენ რომ საქმე იწელება დროში, ისინი აანონსებენ უფრო ფართომასშტაბიან საპროტესტო აქციებს და მოკლედ ანუ სხვა ტიპის გეგმას წარადგენენ. მე როგორც ვიცი, ანუ ეს არის ამ წუთას ერთადერთი
რაც ვიცით ამ დროისთვის. თქვენ რა სიტყვით ამაზე დაგემშვიდობებით? მე ვიტყვი ერთს, რომ ჯერ რა თქმა უნდა, ამდენი ხანი ველოდეთ სამწუხაროდ ძალიან გაიწელა სასამართლო პროცესები, მაგრამ დადგა ის დღე, როდესაც დაჩქარებულ რეჟიმში ჩემი აზრით უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიღება და მე მაინც იმედს ვიქონიებ, რომ არ გაწირავენ მიშა სააკაშვილს. არ გაწირავენ, ვინაიდან კიდევ ვიტყვი, რომ ეს იქნება ყველანი ვიქნებით ამ მკვლელობის თანამონაწილეები და მე ნამდვილად ვერ მივცევ თავისუფლებას, რომ ესე ვიდგეთ და უყუროთ როგორ ყვდება ჩემი ძმა. ამიტომ ჯერ დაველოდოთ სასამართლოს გადაწყვეტილებას და მე რა თქმა უნდა დავდებთ სამოქმედო გეგმას. ერთს ვიტყვი, რომ ჩვენ ვერ შევეგუებით და ისტორია ჩვენ ვერ გვაპატიებს ვერასდროს, რაც შეიძლება არც მინდა ამაზე ფიქრი. მე მაინც გონია, რომ მიშა გადარჩება და აუცილებლად გადარჩება. ანუ თქვენ გექნებათ დაუშვეთ ცალკე გეგმა თუ აი როგორ გესახებათ, თუ ფიქრობთ რომ მხარდამჭერებთან თუ შეიძლება ეხაუროთ ემოცია მალაპარაკებს, იმუშავებთ ერთობლივი გეგმა გექნებათ. მე როგორც ძმა მაქსიმალურს გავაკეთებ, რომ ჩემი ძმა გადავარჩინო, ამიტომ დაველოდოთ მაინც სასამართლოს გადაწყვეტილებას და მანდედან გამომდინარე აუცილებლად ვიმოქმედეთ, ვინაიდან მე ვიქნები მუდმივად ისედაც სტრესის ქვეშ ვარ ბოლო დღეების განმავლობაში და მე საზოგადოებასთან ერთად, ოჯახთან ერთად ვერ გადავიტარო ვიყო მკვლელობის თანამონაწილე. ამიტომ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ არ გახდეს პუტინის ტყვე, უკვე შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ როგორ ხარობენ, დარწმუნებული ვარ რუსეთში და ჩვენ ქართველები ესე არ ვიცი უკვე სიტყვებიც არ ყოფნის. ბოდიში ემოციებისთვის კიდევ ერთხელ გიმეორებ, მაგრამ იმ კადრების ნახვის შემდგომ ძალიან დათრგუნული ვარ, ამიტომ მე მჯერა საზოგადოების გაერთიანების, რომ მიშა სააკაშვილი აუცილებლად უნდა გადაყვანილი იქნას საზღვარგარეთ სამკურნალოდ, უნდა მივახციოთ მაქსიმალურად ერთობლივ. მადლობა გიორგი, მადლობა, დიდი მადლობა გიორგი სააკაშვილს, მესამე პრეზიდენტის ძმას, რომელიც გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ მისი გუნდის წევრების ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის ჩართვაც გვექნება ცოტა ხანში. მანამდე გიორგი სააკაშვილმა ახსენა ქართული ოცნების წარმომადგენლები, მათ შორის კობახიძე, რომელმაც აი დღეს რომ გამოაჩინეს მიხეილ სააკაშვილი, როგორც გამოიყურებოდა ამ ყველაფერს, მან ძალიან უნიჭო სიმულაცია უწოდა. ის ამბობს, რომ სააკაშვილის დღევანდელი ვიზუალი არაფრით განსხვავდებოდა იმ დამონტაჟებული კადრებისგან, რომელიც მანამდე იუსტიციის სამინისტრომ გამოაქვეყნა. ის ამტკიცებს, რომ დღეს ნახეთ მორიგი სიმულაცია, თუმცა როგორც ჩანს, სიმულაციასაც ნიჭი სჭირდება და ეს იყო ძალიან უნიჭო სიმულაცია. ეს თქვენ მაყურებელმა გადაწყვეტეთ, როგორც გამოიყურებოდა ეს სიმულაცია თუ რეალობა. ასევე პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება, რომელიც ამბობს, რომ კლინიკისგან იციან, რომ არ თანამშრომლობს მიხეილ სააკაშვილი ექიმებთან. მე მინდა ქართული ოცნების წარმომადგენლების ეს განცხადებები მოვისმინოთ და შემდეგ ნუგზარ ციკლაური იქნება უკვე ჩვენი სტუმარი. როდესაც ექიმებს არ ემორჩილება და არ მიყვება ექიმებს იმ დანიშნულებებში, რომელიც მათ აქვთ, გასაგებია, რომ აქედან გამომდინარე შეიძლება ადამიანს ჯანმრთელობის პრობლემები შეექმნას. ვისაც დაემორჩილება იქ რომ გადაიყვანოთ? უყურეთ რაში არის მთელი ეს ისტორია. მიხეილ სააკაშვილს და მის მეგობრებს, რომელიც საბოლოო ჯამში მისი ყველაზე დიდი მტრები არიან, იმიტომ ასეთ მდგომარეობაში ამყოფებენ, არ უნდა რომ მოიხადოს სასჯელი იმ საქართველოს სახელმწიფოს ინტერესი და ექიმების ინტერესია, რომ ის იყოს ჯანმრთელი, იმიტომ რომ მას კიდე 5 წელი აქვს მოსახდელი, ხოლო მისი მეგობრების ეგრეთ წოდებული ინტერესია, რომ ის რაც შეიძლება დაუძლურდეს, რომ იქნებ ამითი რაიმენაირად გამოიყვანონ ციხიდან. როგორ დაუშვა თუნდაც კლინიკამ, რომ ამ მდგომარეობამდე მისულიყო? კიდევ ერთხელ ჩვენ კლინიკისგან პირდაპირ ვიცით, რომ მიხეილ სააკაშვილი არ თანამშრომლობს ექიმებთან. ამბობდნენ წამებას, რაც იყო ტყუილი. ნახეთო თქვენს რომ მოწამლეს, რაც იყო ტყუილი, ამ საქმეში იმდენი ტყუილი არის. რომ რა თქმა უნდა, საჭირო არის რომ სასამართლომ ეს საკითხი განსაჯოს. ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტსა და ექიმებს შორის სრულფასოვანი თანამშრომლობა, როგორც სამკურნალო, ასევე კვებითი რეკომენდაციების ნაწილში, მინდა ჯანმრთელობა უსურვო
მას სახელმწიფო სრულ მზად ყოფნას გამოხატავს, რომ მიაწოდოს ნებისმიერი სამედიცინო მომსახურება, ჩამოიყვანოს ექიმები, ჩართოს დამატებითი რესურსები. ამ დრომდე ამბობდით, რომ მიხეილ სააკაშვილი სიმულიანტობდა. ამ სურათის შემდეგ თქვენ მიგაქვთ თუ არა უკან თქვენი სიტყვები? რომ მძიმე მდგომარეობა. ერთი წამით რა, გავიგე კითხვა. ამ დრომდეს და ახლაც რასაც ვამბობდით, შეგიძლიათ ქრონოლოგიურად ამოიღოთ ყველაფერი, დაალაგოთ კალენდრის მიხედვით და აჩვენოთ საზოგადოებას. აღარ სიმულიანტობს, არა. პარალელურად სხდომა განახლდა სასამართლო დარბაზში, თუმცა ამ დროისთვის ჯერ ტექნიკური პროცედურები მიმდინარეობს. ჩვენ ცხადია ამ ყველაფერს შემოგთავაზებთ ლაივ რეჟიმში, ნუგზარ ციკლაური ცხაზია. ბატონ ნუგზარ, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. ცხადია ჯერ გვაინტერესებს აი მიუხედავად იმ უხარისხო არ იყო ეს ხარისხიანი კადრი, ხო, რასაც ხედავდით, ამის მიუხედავად წესით ძალიან ცხადი უნდა ყოფილიყო ყველასთვის, ხო, როგორ გამოიყურება მესამე პრეზიდენტი. ჯერ მოდი ამის შეფასებით დავიწყოთ და შემდეგ პროცესზე გადავიდეთ. სასამართლო პროცესისგან რას ელოდებით? ვისაც თვალები აქვს, ყველამ ყველაფერი დაინახა, თუ რა მდგომარეობაში არის საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობა და ახლა უკვე ის მონათხრობი, რომლის შესახებ გვესმოდა ოჯახის წევრებისგან, პოლიტიკოსებისგან, ექიმებისგან, სამედიცინო დასკვნებში ვკითხულობდით, ახლა უკვე ჩვენ ყველამ დავინახეთ ჩვენი თვალით. და ეს არ უკვე და გასაგები გახდა, რატომაც ცდილობდნენ, რომ მიხეილ სააკაშვილი არ ჩართულიყო პროცესზე, რომ ქართულ საზოგადოებას არ ენახა სადამდე მიიყვანა ამ კრიმინალურმა სისტემამ ადამიანის ჯანმრთელობა, სიკვდილის და სიცოცხლის ზღვარზე დააყენა. ამიტომ ყველა საუბარი ახლა სიმულაციაზე, იმაზე, რომ რაღაცას იგონებს, რომ თითქოს შესაძლებელია, რომ ადამიანმა კახექსია მოიგონოს, ან მოიგონოს 50 კილოგრამით უფრო ნაკლები რო იყოს ეს, ახლა უკვე არის 1000 პლანზე გადასული. ყველასათვის ცხადია, რომ საქმე გვაქვს უმძიმეს ვითარებასთან და ეს უმძიმესი ვითარება დადგა იმიტომ, რომ მთელი ერთი წლის განმავლობაში ადამიანზე ხორციელდებოდა ფიზიკური, ფსიქოლოგიური ზეწოლა, მისი მკურნალობა არ იყო ადეკვატური და ახლა უკვე რასაც ვიგებ და რაც დადასტურებულია კალიფორნიის წამყვანი ტოქსიკოლოგიური ცენტრის მიერ, მის სხეულში აღმოჩენილი არის მეტალები, რომელიც ვერ აღმოჩნდებოდა ვერანაირი სხვა გზით თუ არა მიზან მიმართულად. ასე რომ საქმე გვაქვს ადამიანის სიცოცხლის განადგურებასთან და ეს სახე, რომელიც ჩვენ დღეს ვიხილეთ, არის ნამდვილი სიმბოლო იმ სისასტიკის, იმ ბრუტალურობის, რასაც წარმოადგენს დღევანდელი მმართველი გუნდი ქართული ოცნება. ბატონ უგზარ, აი სანამ განახლდება სხდომა, კითხავთ სასამართლო პროცესის დასრულების შემდეგ, ანუ ჩვენ ერთადერთი ახლა პრინციპში რასაც ველოდებით და თქვენს ალბათ მისი მხარდამჭერები თუ თანაგუნდელები არის როდის ჩაინიშნება, ხო? იმიტომ რომ თქვენც გისაუბრიათ ამაზე, დროს აქვს ახლა მნიშვნელობა, ანუ იმიტომ რომ მისი უფლებადამცველი ითხოვს, რომ რაც შეიძლება სწრაფად ჩაინიშნოს, თუნდაც ყოველდღე, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი არის გამოსაკითხი პროცესზე და თქვენც პირადად თქვენც და თქვენი პარტიის სხვა წარმომადგენლებსაც არაერთხელ უთქვამთ, რომ ამაზეა დამოკიდებული რა გზით და გეგმით წახვალთ თქვენ, ხო? მისი პარტია, მხარდამჭერები, სამოქალაქო საზოგადოება. აი ამ კუთხით რას ელოდებით და თუ კი დაინახეთ დროის გაწელვა, ან რა ნაწილში შეიძლება ეს დაინახოთ, მერე რას იზამთ, რას აპირებთ? პირველ რიგში ჩვენ ველოდებით მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. იქნება ერთი გადაწყვეტილება, თუ იქნება მეორე გადაწყვეტილება, ნებისმიერ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება აქ არ არის მიღებული. არამედ მიღებული არის საქართველოს ხელისუფლების მიერ. ამიტომ ეს არის მთლიანად პოლიტიზებული პროცესი. ეხლა მიხეილ სააკაშვილის მიმართ გამოტანილი იქნება სასიკვდილო განაჩენი, თუ დროში გაწელავენ ამ პროცესს ისე, რომ ეს ადამიანი სიკვდილისა და სიცოცხლის ზღვარზე იყოს საბოლოოდ და ასე მოკლავენ მას, არავითარი მნიშვნელობა ამას არ აქვს. ამიტომ არის არსებითი, რომ სასამართლომ მიიღოს გადაწყვეტილება სწრაფად პროცესების დანიშვნის შესახებ, რომ გონივრულ ვადაში მოხდეს საბოლოო განაჩენის გამოცხადება. რაც შეეხება ჩვენს მოქმედებებს, ყველა მოქმედება, რომელსაც აქამდე მიმართავდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, იყო შეთანხმებული მიხეილ სააკაშვილის ადვოკატების დაცვის ხაზთან, მის ოჯახთან, თვით მიხეილ სააკაშვილთან და ამ გზიდან გადახვევას ნამდვილად არ ვაპირებდით არასდროს, იმიტომ რომ
გასაგებია რომ როდესაც არსებობს ერთი სტრატეგია, არანაირი შეუთანხმებელი მოქმედებით ხელი არ უნდა შეუშალო მის განხორციელებას. მაგრამ ამავე დროს თუ ახლა მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება რომ შემდეგი პროცესი ჩაინიშნოს სიტყვაზე იანვრის ბოლოს, ყველასთვის გასაგები გახდება რომ მიღებული არის რეალურად ამ ადამიანის კვლელობის გადაწყვეტილება. ასეთ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ ოჯახიც, ადვოკატები, თვითონ მიხეილ სააკაშვილის და ყველა კეთილნების ადამიანი შეთანხმდება იმაზე, რომ მკვეთრი და მკაფიო პროტესტის გარეშე არ მოხდება არანაირი წინსვლა. ეს იქნება ახალი რეალობა და ძალიან არ მინდა რომ მოსამართლემ მიიღოს ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც სათავეს დაუდებს ამ ქვეყანაში ახალ დაპირისპირებას. ბევრჯერ გვითხოვს რომ ზუსტად გამსახურდიას მკვლელობამ 10 წლეულობის განმავლობაში ვერ მოაშუშა ის იარები, რომელიც იყო ხალხში, იყო დაპირისპირება, ოჯახებს შორის კონფლიქტები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ქვეყანამ დაიხია ბევრი წლით უკან. ახლა თუ ასეთი გადაწყვეტილება იქნება, ჩვენ უნდა ველოდოთ იმას, რომ საქართველოს საბოლოოდ დაკარგავს პერსპექტივას, როგორც თანამედროვე ქვეყნის, საბოლოოდ დაკარგავს ევროპულ პერსპექტივას. ამიტომ თუ ასეთი გადაწყვეტილება იქნება, ძალიან სწრაფად მე მგონია ყველანი შევჯერდებით ერთ აზრზე, რომ მკვეთრი საპროტესტო გამოსვლები, ყველა დემოკრატიული ფორმა პროტესტის იყოს გამოყენებული და ამ შემთხვევაში ეს იქნება არა პარტიული ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საკითხი, არამედ ეს იქნება ყველა პოლიტიკური პარტიის, ყველა საზოგადოებრივი ჯგუფის თვის მნიშვნელოვანი საკითხი. ანუ პერმანენტულ აქციებს აანონსებთ განაჩენის გამოტანა თუ დაინახეთ მთელი ქართული საზოგადოებისათვის განაჩენის გამოტანას. ამიტომ ხო, თუ იქნება არაადეკვატური გადაწყვეტილება, ცხადია რომ ჩვენ გვექნება საუბარი მიხეილ სააკაშვილთან და მისი დაცვის წევრებთან, მისი ოჯახის წევრებთან. ანუ მასთან გაივლით და მერე გადაწყვეტთ, ხო? ანუ ამას ამბობ. ხო, რა თქმა უნდა და მაგრამ ჩემი პირადი მოსაზრება გახლავთ რომ ეს ნიშნავს имас რომ ხელისუფლება უბრალოდ აღარ დატოვა არანაირი გზა. გარდა საპროტესტო გამოსვლებისა და გარდა უნდა დაგემშვიდობოთ. მადლობა, სხდომა განახლდა. ჩვენ ვხედავთ ახლა კადრში, როგორც გითხარით, ამერიკელი ფსიქიატრი დევიდ გოლდსმიტის გამოკითხვა იწყება და თავაზობთ ახლა სწორედ Afternoon. Hello. ანუ თუ გნებავთ პარია მახსოვს მასთან. კი ბატონო, პრობლემა არ იქნება. რომ მისი ხმა არ გაიგო. კი ბატონო, ესე იგი, მოგესალმებით, ბატონოები, თქვენი სახელი, გვარი, დაბადების თარიღი გითხრათ. Hello, Mr. Eric. Please tell us your full name and your birthday. I'm Eric Goldsmith, Eric Goldsmith. MD, Doctor. May 30th, 1961. May 30th, yes, May. May which? May 30th, 30. 30. Was that matching sound right? მოკლედ ბატონო ერიკ, თქვენ ამდენად ცნობილია და გასაგები გახდა, მაგრამ ციფრულები უნებრივი ყავით, მაგრამ კიდევ ერთხელ გითხავთ, ქართული ენა არ იცით და საჭიროა თარჯიმის მომსახურებას. We already met you, but so we already know that you are not fluent in Georgian, right? I'm not fluent in Georgian. Yeah, our partner. კი ბატონო. ამიტომ ჩვენ მოვიწვიეთ თარჯიმანი და კალბატონარიანი გახლავთ მოწვეული სასამართლოს მიერ. So the translator was provided for you in this case, me, Maria. მანამდე დაცვის მხარემ ჩვენ ჩაგვაყენა საქმის კურსში, რომ სავარაუდოდ საჭირო შეიძლება გამხდარიყო სამედიცინო ტერმინოლოგიის კარგი მცოდნე და იმავდროულად ინგლისურ ენაზე განათლება მიღებული ბატონი ლევანტეველი ყავს დამატებით წარმოქმნილი. So the defendant side has took consideration of the fact that you might use medical terms which is not known to public. So they provided another translator, Mr. Metraveli, who has studied medicine. So he also will provide insights on the translation if it's necessary. Okay. შესაბამისად ამ პროცედურებს პირველ რიგში ჯერ განუმარტავ თარჯიმნებს, რომ
ისინი ვალდებული არიან განახორციელონ სწორად თარგმანი. Rights as a translator that we must translate everything fully. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ შეგნებულად შეიყვანენ სასამართლოს ან მხარეებს შეცდომაში, And if the translators will translate something incorrectly on purpose, დაეკისრებათ თისლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. they will be held responsible under law. რის თავაზეც ორივე მათგანს ჩამოერთნობა ხელმძღვანელი. That's why both translators must sign receipt. კი ბატონო. არა. ანუ თავისი მარიამს ერთი და მეორეს გადავდებას. One for me, one for Mr. Metreveni. აქ მხარეებს აცილება ხომ არ გექნებათ თარჯიმნების მიმართ. არა, სულ კი ბატონო. კი ბატონო. Can you ask him to give me some water? კი რა თქმა უნდა. Of course, he said. შედავნის პროცესს და თუნდა ანუ სულ ცოტა წერა მოვაკეთეთ და დავუნდეთ კვლავ ბატონ ფერიქს. ესე იგი ბატონო ფერიქ, როგორც გითხარით, თქვენ ხართ მოწვეული როგორც ექსპერტი. Here as an expert. და ჩვენი თანამდებობის თანახმად თქვენ გითხებით როგორც მოწმე და ვალდებულება გეკისრებათ. And according to our law, so you are here as a witness and you will be interrogated as a witness, and your responsibilities are the following. რომ გითხრათ სიმართლე, არ მოგცეთ ცრუ ჩვენება. That you must say the truth and you must not give out false testimony. კი ბატონო, რაც შეიძლება შეკითხვებს სწორების დაგისვით, დაგისვათ ჯერ ადვოკატი, შემდეგ პენტენციურ სამსახურის წარმომადგენელი თქვენს მიერ დაცემულ დასკვნასთან დაკავშირებით. So both parties will ask you some question. First, defendant side, then the prosecution side. კი ბატონო. კარგი. დავუშვათ. Okay, now let's start. დიახ. მადლობა მინდა გადავხადე ბატონო. Thank you. ერიკ გოლდსმიტს. Mr. Eric. რომ გამოყოდრო და ჩამოფრინდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან. That you arrived from USA here. და მაქვს მასთან რამდენიმე შეკითხვა. And now here's a question for you. პირველი, გთხოვთ მოახსენოთ სასამართლოს თქვენი პროფესიული გამოცდილების შესახებ. Can you please first tell us your experience in your profession? I graduated from medical school in 1987. I went on to do training in medicine, followed by training in psychiatry. So you trained into psychiatry field. I went on to do training first in medicine,
then I trained in psychiatry. ტრენინგი გავიარე მედიცინაში, შემდეგ ტრენინგი გავიარე ფსიქიატრიული განხრით. I then went on to do special training in forensic psychiatry. Can you start that please? Forensic psychiatry. სასამართლო ფსიქიატრიაში გავლილი სპეციალური მომზადება. Forensic psychiatry is a specialty where those of us who are psychiatrists learn about evaluating people in legal situations and giving testimony in court. მოკლედ ანუ ჩვენი სამართლოს ქარომა ჩვენი მოვალეობა იმაში მდგომარეობს რომ ჩვენ სამართალწარმოების პერიოდში ვაფასებთ კონკრეტულ ადამიანებს. For approximately the last 30 years, I have been a clinical assistant professor of psychiatry at the New York University School of Medicine. ნიუ-იორკის სამედიცინო სკოლაში დაახლოებით 30 წლის განმავლობაში ვიყავი ასისტენტი. ასისტენტ პროფესორი. კლინიკურ ფსიქიატრიაში. I evaluate patients. მე ვიპრობ პაციენტებს. I evaluate people charged with crimes. მე ვიპრობ ადამიანებს, რომლებიც ბრალდებულნი არიან სისხლის სამართლის საქმეში. Sometimes I'm asked by a prosecutor to evaluate a defendant. ხანდახან პროკურორი მიგზავნის თქონას, რომ მე გამოვიკვლიო ბრალდებული. Sometimes I'm asked by a defense attorney to evaluate. ხანდახან ინტერესის დაცველი ადვოკატი თხოვს, რომ გამოვიკვლიო ბრალდებული. Sometimes I'm asked by a judge to evaluate someone. ხანდახან მოსამართლე თვითონ თხოვს, რომ გამოვიკვლიო ვინმე. I have testified hundreds and hundreds of times in courts in the United States. თქვა რომ ამერიკაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში მე ასობით საქმეზე გამოვიკითხე. კარგით, მე შემდეგი შეკითხვა მექნება. იმიტომ რომ იმდენად ცელი არის სია ბატონი გოლდსმიტის ძალიან დიდი დრო დაიწავა, ამიტომ გაქვთ თუ არა იმ პირების შეფასებისა და მკურნალობის გამოცდილება, რომელსაც გააჩნდათ ტრავმის ისტორია. კერძოდ ჯერ უთარგმნით და მე ჩამოვთვლი დავაგებ. So do you have experience of evaluating and also curing the person who had traumatic experiences? Yes. როგორიც ესეთი დაავადებები პოსტტრავმული სტრესული აშლილობა. One of the and they suffered with disease, mental diseases such as post-traumatic stress disorder, PTSD. Yes, I have evaluated many people with PTSD. Yes. Dementia. Yes, I have evaluated many people with dementia. Neurocognitive დარღვევების. Neurocognitive disorders. Yes. Wernicke's encephalopathy. Wernicke encephalopathy. Yes. Dysmetabolic encephalopathy. Dysmetabolic encephalopathy. Yes. Depression. Yes. იცნობ თუ არა სტამბულის პროტოკოლს? Do you know anything about Istanbul Protocol? Yes. მიგიცია თუ არა ჩვენება ადვოკატების ან პროკურორის მოთხოვნით, სასამართლოს მოთხოვნით, ამგვარ ჩვენებებში შეგითავაზებია თუ არა სასამართლო და წარგიდგენია თუ არა სასამართლო ფსიქიატრიული ანალიზი ამერიკის შეერთებული შტატების სასამართლოებში. ანუ როგორც ფსიქიატრი. So under the request of the lawyer or under the request of the judge or under the request of the prosecutor, have you ever been invited to the court in the USA as a psychiatrist? Yes.
თქვენს საექსპერტო დასკვნაში, რომელიც გაცემული არის ბატონ მიხეილ სააკაშვილის საქმეზე, გამოიყენეთ თუ არა მეცნიერებრივად აღიარებული ანალიტიკური და დიაგნოსტიკური მეთოდოლოგიები, რომლებიც ფართოდ არის მიღებული მედიცინის სფეროში. So when you wrote down the report about Mikhail Saakashvili, have you used the methods of scientific, analytical, scientific, diagnostical, Diagnostical methodology. So have you ever used scientific and diagnostical methods when you evaluated him? Yes, when I evaluated him, I used the standard scientific and methods of evaluating and diagnosing Mikhail Saakashvili. Karam dia khudisat me Mikhail Saakashvili gamoviglie me gamovqani მეცნიერული მეთოდები დიაგნოსტიკის განხილვის. Concretely, რა მეთოდი იქნა გამოყენებული? Can you please tell us in concrete what kind of method was used? I reviewed medical records. პირველ რიგში გადავაწყვეტ სამედიცინო სამედიცინო ისტორია. I reviewed various criteria, legal criteria. და ასევე მე გადავხედე სამართლებრივ კრიტერიუმს. I interviewed his mother. I interviewed his uncle. I traveled to the VV Medical Clinic where I evaluated Mikhail Saakashvili conducting a lengthy psychiatric interview. I traveled to the VV Med Clinic where I interviewed Mikhail Saakashvili. და მე გამემგზავრე კლინიკაში და მე მაგრამ გამემგზავრე კლინიკაში და მე გავისაუბრე სააკაშვილს. ანუ მოხდა მისი მისვლა პროგრამის კლინიკაში და მოხდა მიხეილ სააკაშვილთან ფსიქიატრიული პროფილით გასაუბრება. I administered to Mikhail Saakashvili various tests and measures to assist in my diagnostic evaluation. მე როდესაც მიხაილ სააკაშვილთან ვიყავ, მე ჩავატარე ტესტები და tests and also measures. მოკლედ მივიღე ზომები და ჩავატარე ტესტები, როცა მის პიროვნებას ვაფასებდი. And that is the standard of care to ეს არის გრუპის სტანდარტი to utilize the medical standard of evaluating someone for a diagnostic purpose. In a legal situation. შემდეგი შეკითხვა გვექნება რომ თulit თუ არა რომ თქვენი ჩვენება და ექსპერტიზის დასკვნა რომელიც თქვენს მიერ არის გაცემული დაეხმარება სასამართლოს უკეთ გაიგოს რთული სამედიცინო საკითხები რაც დაკავშირებულია ბატონ სააკაშვილის ჯანმრთელობასთან ფსიქიატრიული კუთხით. So, what do you think that the medical report which you made about Mr. Saakashvili and also the testimony you are giving out that these two things will be enough or not for the court to realize the circumstances of Mikhail Saakashvili and in psychiatric field? The answer is yes, but there are additional information, medical information that has been provided to me after I authored this report. როდის მოხდა თქვენი ვიზიტი თუ გახსოვთ ბატონ მიხეილ სააკაშვილთან? So, do you remember the date of your visit to Mikhail Saakashvili? Yes.
I'm looking at my report right ჩემს now. დასკვნას გადავხედავ, თუ შეიძლება. And I evaluated him August 29th, 2022. 29 აგვისტოს 2022. 2022 წლის 29 აგვისტოს. თუ გახსოვთ, რომელ საათზე გამოცხადეთ კლინიკაში ექსპერტიზის შესატარებლად? When you came to the clinic to examine him, what was the hour of the visit? I arrived at 9 a.m. In the morning. in the morning. ანუ დილის 9 საათზე მივედი. და რომელ საათზე მოხდა თქვენი შეშვება ბატონ მიხეილ სააკაშვილს? And on which hour you actually went to Saakashvili? 11:15. 11:15? ანუ 12 წუთზე. და ამდენი ხანი რატო არ შეგიძლია? And why did you wait for so long from 9 a.m.? We were not permitted to enter the ward by the prison staff. Ქარამ ციხის თანამშრომლებმა არ დაგხვეცნება რომ შევსულიყავითო აი პალატაში. We were told we needed a certain approval. ქარამ ჩვენ სპეციალური ნებართვა მჭირდებოდა ამისთვის. და ეს ნებართვა გქონდათ და რა იყო მიზეზი მაინც შეყოლების თელი 3 საათზე? So what he said that I am aware that you had this specific permission, but still why did you they make you wait so long to see him in person? I don't know the answer. All I know is that my understanding was that we had approval before I arrived at the prison hospital to evaluate him, and when we arrived, we were told we had to wait. მე ბრალდის ვიციო რომ მე მჭირდებოდა სპეციალური მოკლედ დასტური იმისა რომ მე შემეძლებოდა ციხის ავტობუსში შესვლა, მაგრამ იქ რომ მივედით, მაინც უარი გვითხრესო იმ წამსო. თქვენ გაიცანით თორე სააკაშვილის სამედიცინო ჩანაწერებს, ანუ ავანტყოფობის ისტორიებს შემოიღეთ? Have you read Mikhail Saakashvili's medical records, medical history? I have read some. ზოგიერთიო. შეისწავლეთ თორე სხვა დასკვნები, რაც იყო სააკაშვილთან დაკავშირებული, რაც მის სფეროს ფსიქიატრიაში. So have you read the reports of the psychiatric reports which was issued on Saakashvili? I have read some of them. Yes. ზოგიერთი წავიკითხეოდი ახლა. ბატონო, თქვენ დაწერეთ მოხსენება, ანუ ექსპერტიზის დასკვნა. You wrote the report. I wrote a report. დიახ, მე დავწერე. გაიცანით ექსპერტიზის დასკვნაში არსებულ მნიშვნელოვან დასკვნებსა და დაკვირვებებს, ანუ რომელი ექსპერტიზაა შუქაც რა. აი ძირითადი ექსპერტიზა. And so did you read the general assumptions and general observations of medical report? სადაც აღნიშნულია რომ კითხოს დავამთავრებ მაშინ, სადაც აღნიშნულია რომ სააკაშვილს აქვს უძილობა განიცდის პოსტტრაუმულ სტრესულ აშლილობას. So did you read the medical report, general medical report, where it says that Mikhail Saakashvili suffers from insomnia and that he has PTSD? დაკარგა მეხსიერება ტრაუმული ინციდენტების დროს. That he has the memory loss because of some traumatic incidents which happened in the past. ასევე აღნიშნული აქვს მას რომ CMS ხელშეკრულს პენიტენციურ სისტემაში. That in penitentiary facility he was beaten up while he was bound. იძულებით წაართვეს საათი. უკაცრავად რა თქვით იძულებით წაართვეს საათი გორის ჰოსპიტალში. That in Gori hospital they confiscated his watch without force. და ემუქრებოდნენ თანამშრომლები და ამის შესახებ თქვენ როდესაც მასთან ვიზიტი ქონდა, თუ გაგიცხადათ ამ ფაქტების შესახებ თავად თქვენ? That and also he said that the another fact is that the staff were threatening him. So when you arrived there and saw Mr. Saakashvili, did he tell you
all of these facts which he described right now? He did. Yeah. So you are saying that these facts which I said right now, he told you about them or not? He told me about those facts. I also read some of that information in the partial record that was provided to me. ხარამ ეს ყველა ფაქტები განმიცხადა მე და ასევე მე წავიკითხე ამ ფაქტების ანუ ეს ფაქტები წავიკითხე იმ მოკლედ სამედიცინო დასკვნაში რომელიც ნაწილიც მომაწოდეს მე. დიახ. გთხოვთ ისაუბროთ სააკაშვილის კოგნიტურ პრობლემებზე. კოგნიტური? დიახ, კოგნიტურ Can you please პრობლემებზე. tell us about Mr. Saakashvili cognitive problems? კუნთების სისუსტეზე. Also the weakness of his muscles. სიმპტომების მსგავს კუნჩხვებზე. And also the attack. ნეიროკოგნიტურ აშლილობაზე. Also when he has some kind of neurocognitive disorders. Neurocognitive disorders. Yeah, neurocognitive disorders. და ასე შემდეგ, რაც მისი მასთან ტესტირების და გასინჯვის შემდეგ თქვენს მიერ იქნა აღმოჩენილი. And also please tell us the other symptoms which were revealed to you after you examined him. So shall I repeat it again? No, I haven't. Okay. Mikhail Saakashvili evidences severe memory problems. ანუ მიხეილ სააკაშვილის მტკიცებულებებიდან გინდება რომ აქვს მეხსიერების დაკარგვის მეხსიერების მძიმე პრობლემები. ანუ memory loss ანუ მეხსიერების დაკარგვა აღნიშნებაო. Like many people with dementia, he has fairly good recall of his past life. თქვა რომ ისევე როგორც ყველა დემენციის პაციენტს აღინიშნება, მასაც აქვს შესანიშნავი მეხსიერება წარსულთან დაკავშირებით, წარსულ მოვლენებთან დაკავშირებით. When he was a child, when he was in school, and when he was young in his youth and his career. და როცა ის ახალგაზრდა იყო, და როდესაც მისი ახალგაზრდობა ზოგადად და მისი კარიერა. But most recently, he has terrible memory. Terrible memory. მაგრამ ახლანდელ მოვლენებთან დაკავშირებით მას საშინელი მეხსიერება აღნიშნებაო. He has specifically he has problems learning new information. ამას უფრო სპეციფიკურად რომ გავამართოთ, მას პრობლემა აქვს ახალი ინფორმაციის შესწავლის. Previously he had been sharp in his mind and his thoughts were not only clear but he was able to think rapidly. And previously. ანუ წინამორბედებისთან, ანუ წინაზეო, მას ჰქონდა მახვილი გონებაო, მას ჰქონდა სწრაფი აზროვნების უნარი, rapid thinking, also sharp memory and also. But now და მაგრამ ეხლა his thinking is slow. მაგრამ ახლა მისი აზროვნების უნარი არის ძალიან ნელი. And at times confused. და ხანდახან დამნეულიც არისო. He evidences an inappropriate presentation. Inappropriate presentation of himself. და ახლა კიდე ის ავლენესო შეუსაბამო პრეზენტაციას. შეუსაბამო სახით ახდენს თავის საკუთარ თავის წარდგენას. He is disheveled in appearance. და ის მოკლედ მისი გარეგნობა ძალიან შელახული არისო. His physical. შელახული მისი ფიზიკური გარეგნობა. He wears a shirt that is such that his belly is exposed. ის მასაცვია მაისური რომელიც საიდანაც მუცელი ჩანს. He is ungroomed. ანუ ის მოვლელი არის ფიზიკურად ამ. His nails need to be clipped and manicured. და თქვა რომ მისი ფრთები დასაჭერელი არისო და ანუ მანიკურის ის რა ქვია პროცედურები აქვს ჩასატარებელია.
These are the symptoms of dementia. He also evidences weakness. He has difficulty getting out of a chair. He has difficulty walking. He has lost weight. So he cannot, is in bad with direction, you mean? No, he's lost pounds. Kilograms. Sorry, wait, I misheard. Okay. He evidences difficulties with the proper sensations of his extremities. He has a condition called polyneuropathy. დავაზუსტებ აქ ლაპარაკი იყო იმაზე რომ მას აქვს შემცირებული საფეფარშო აფშუაშერე და აქვს შემცირებული მგრძნობელობა კიდურებში და essentially let me first translate და არის პოლინეიროპათია He essentially has pain and abnormal distressing sensations in his legs and arms. Pain in his კი ბატონო თქვენ თქვენს დასკვნაში აღნიშნავთ რომ You are saying in your report said აღნიშნავთ რომ პატიმრები ის გადაყვანილი იქნა ერთ-ერთ საპატიმროში კერძოდ ნომერ 18 დაწესებულებაში, სადაც პატიმრები ყვირილით ემუქრებოდნენ და შეურაცხყოფას აყენებდნენ მას. ნომერ 13-ში? 18-ში. Okay, so according to your medical report, Mikhail Saakashvili was transferred to a number 18 penitentiary facility where the prisoners were yelling at him and insulting him. Correct. Story out. ამან რაზე გავენა მოახდინა პატიმრის ჯანმრთელობის დონე თუ მოახდინა ფსიქოლოგიური დონე. Can you please tell us what kind of influence did this action had on a patient's mental health? It was extremely traumatic for him. მისთვის ეს ძალიან ტრაუმირებული შემძნება იყო. მისთვის ტრაუმა იყო ეს. This was a prison that was in existence in many ways because of his efforts when he was president of Georgia. Can you please repeat? This was a prison that became to exist in many ways because of the efforts, his efforts when he was president. The prisoners there were not sympathetic to him. They screamed at him and menaced him. They screamed at him and harassed him. They made threats against him. They made threats against him. He experienced that the prison guards were not present and available to protect him.
მიხეილ სააკაშვილის აღნიშნა რომ ციხის მოკლედ ზედამხედველები და ციხის მოკლედ თანამშრომლები არ იყვნენ იქვე და ისინი არ იყვნენ მზად მისი დახმარებისთვის და they screamed. Who? Sorry. The other prisoners screamed at him on a continuous basis. He could not sleep. და მას პარიზში გამოწვევდნენ უყურებდნენ და შესაბამისად მას არ შეეძლო დაძინება. Prison officials kept lights on in his cell so that he could not sleep. და ციხის თანამშრომლები ისინი შევწოვდნენ მის კამერაში ამიტომაც მას არ შეეძლო დაძინება. He feared for his life. მას ეშინოდა თავისი სიცოცხლის მოსწრობის. ბატონო, თქვენ აღნიშნეთ თქვენს დასკვნაში, რომ You are saying in your report that ტრამებიდან გამომდინარე მიხეილ სააკაშვილის აღენიშნება განმეორებითი ულობრიე ინტრუზიულ შემაშფოთებელი მოგონებები. შემაშფოთებელი ეპიზოდები? ხო, that because so you are saying in your medical report that because of his traumatic experiences he has episodes of some kind of neurotic რომელიც გამოწვეულია ციხის მცველებთან ან ოფიციალურ პირებთან ნებისმიერი კონტაქტით. And this is caused when he is interacting with the prison guards or some officials. Yes, he has post-traumatic stress disorder or PTSD. And მას აქვს PTSD, ანუ პოსტ-ტრაუმატული სტრესული აშლილობა. When he sees prison guards, it triggers the traumatic memories. ამ მექანიზმით ხდება გაშვება ტრაუმული მოგონებების. ხო, ამ ტრიგერი ნახსიმას. სასმის მანახებაში ნიშნავს რომ როცა ხედავს ამ ახსენება ვახდება ის ამბება და შესაძლებელი. It makes him I didn't finish my answer. It makes him feel high level of distress and anxiety. და მას აღნიშნება მაღალი დონის stress and anxiety, სტრესი და აღელვა. დიახ, გარდა ამისა, დასკვნაში აღნიშნულია ბატონი გოლსმიტის მიერ გაცემულ დასკვნაში აღნიშნულია, რომ მიხეილ სააკაშვილიავლეს მუდმივ კოგნიტურ პრობლემებს. კოგნიტური? დიახ. შენელებულ თქვით და მე გადავყარებამ. So according to a medical report, Mixel Saakashvili continuously exhibits cognitive problems. Yes. Yeah. შენელებულ აზროვნებასთან, მეხსიერების პრობლემებთან და დაბნეულობის ეპიზოდებთან დაკავშირებით. Slow thinking, that is problem with slow thinking, memory loss და მესამე რა იყო ბოდიში? შენელებული აზროვნება, მეხსიერების პრობლემები და დაბნეულობის ეპიზოდები. And also the episodes where he seems confused. Yes. Some of the cognitive problem is explained by the PTSD. For example, he has difficulty with memory of all of the traumas that happened to him at the prison. For example, he has difficulty remembering the details of all of the traumas that occurred at the prison. This is very common in PTSD. However, Mikhail Saakashvili evidences significant memory problems, difficulties with confusion, difficulties with
his language difficulties with appreciating how appropriate he is. თქვა რომ შესაბამისად ისავლენს, თუმცა ისავლენს სავალალო ლექსიერების სავალალო დაკარგვას, ასევე დაბნელულობას და and the last one to appreciate how he's presenting himself. და ასევე იმასთან დაკავშირებით თუ როგორ წარმოადგენს ის თავს სხვების მიმართ. Those are the symptoms of the dementia. ეს არის დემენციის სიმპტომები. A rapidly progressing dementia. და ეს არის სწრაფად პროგრესირებადი ტიპის დემენცია. თქვენ დასკვნაში აღნიშნავთ, რომ ვივამენტის უბრალოდ ციხის განყოფილების ექიმმა მიხეილ სააკაშვილის დაუდგინეს შემდეგი დიაგნოზი ფსიქიატრულ მდგომარეობასთან დაკავშირებული. So, according to the medical report, თავის იმაზე ამბობთ ასუნა თუ ზოგადად. ციხის ექიმმა დაუდგინეს და დიაგნოზი. So, according to the medical report which was done by the prison doctor, Mikhail Saakashvili exhibits following symptoms. Vertigo encephalopathy. Vertigo encephalopathy. That's vertigo encephalopathy. ციხის თანაშრომლმა ექიმმა დაუდგინეს vertigo encephalopathy. Dysmetabolic encephalopathy. Dysmetabolic encephalopathy. ადაპტაციის გახანძლებებული დეპრესიული რეაქცია. Well, it's a prolonged depressive reaction of adaptation. აქვე აღნიშნავთ, რომ თუმცა მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა ვივამენტში ყოფნისას მძიმე და უცვლელი რჩება. So you also mentioned that although the conditions of Mikhail Saakashvili while in Vivamed stay great and unchanged. And the proper diagnosis has not been made. And the PTSD cognitive and neurological symptoms are yet present there without major improvement. No diagnostic interventions have been conducted. ფსიქიატრული რწმენების გონებული ხარისხით მიხეილ სააკაშვილს აქვს მძიმე ფსიქიატრიული მდგომარეობა, რომელიც არ არის ნამკურნალები. And Mikhail Saakashvili, according to your report, displays the heavy psychiatric condition which goes untreated. რაც მას მძიმე დაავადებების მაღალი რისკის ქვეშ აღენებს. Which places him under the high risk of heavy diseases. I agree with that. I disagree with the diagnoses in the Vivamed clinic record. Medical clinic He has a much more severe psychiatric condition of PTSD. Those diagnoses of Wernicke encephalopathy and dysmetabolic encephalopathy would have been expected to resolve fairly quickly with appropriate treatment at Vivamed. ესე იგი, ვიომედში შესაბამისი მკურნალობა რო ჩაატარებული იყო, ვერნიკეს ენცეფალოპათია და დისმეტაბოლური ენცეფალოპათია გაცილებით ამ დაავადებების თვალსაზრისით მდგომარეობა გაცილებით უკეთესი იქნება, რომ ჩაატარებული იყო შესაბამისი მკურნალობა. But in fact, he has evidence a worsening, what we call a severe progressive dementia. და ასევე ადგილზე არის მძიმე პროგრესირებადი დემენციის განვითარება, რომელიც უარესდება.
კი ბატონო, მაშინ ერთი შეკითხვა, აი შემოწმების დროს რა შკალები იქნა თქვენს მიერ გამოყენებული? გაცავთ რა შუალედი? შკალები. ბოდიში. So what kind of scale did you use when you were evaluating Mikhail Saakashvili? I administered to Mikhail Saakashvili the what's called the Montreal cognitive scale. I administered to Mikhail Saakashvili the TOMM, the test of memory malingering. So TOMM, I administered to Mikhail Saakashvili a psychometric measure called the MMPI. Could you say it again? MMPI, psychometric MMPI. Psychometric psychometric test MMPI. And those results of those tests were consistent with my clinical exam. და თქვა რომ ეს ამ შკალების რეზულტატი ემთხვეოდა ჩემს diagnosis. The results of those testing were consistent with what the other expert psychiatric and neurologic experts found. და თქვა რომ ეს რეზულტატი ამ კვლევების რეზულტატი ემთხვეოდა იმ ექსპერტების ნეირო psychiatry expertise დასკვნასო. Everyone agreeing that he has PTSD and a rapidly progressing severe dementia. და სწრაფად პროგრესირებადი მძიმე ფორმის დემენცია. რა სახის დემენცია აქვს მას? ანუ თქვენ ესე ეთიცან, ანუ თქვენ დაბეჯითებით ფიცის ქვეშ აცხადებთ, რომ ბატონ მიხეილ სააკაშვილს აქვს dementia diagnosis. So under the oath, right now in the court, you are giving a statement that Mikhail Saakashvili suffers from dementia. Yes. Dementia. So რა სახის dementia? Which type of dementia is it? We call it a rapidly progressive dementia. Rapidly progressive. Rapid progressive dementia. It would fall under the category of the ICD-10 diagnosis of unspecified dementia. So ეს ეგ ეს ხდება ICD-10 კატეგორიის ქვეშ არასპეციფიური დემენციის კატეგორიაშია. ეს დემენცია სწრაფად ვითარდება, რაც მას აქვს? So does this dementia which you mentioned, is this dementia progressing rapidly? Yes. Yeah. კი ბატონო, არსებობს თუ არა ალბათობა, რომ ეს დემენცია მძიმე მეტალების ინტოქსიკაციით იყოს გამოწვეული, რომელიც ექსპერტიზის დასკვნით სააკაშვილის სხეულში იქნა აღმოჩენილი. მძიმე რა უკაცრავად? მეტალები. Can you please tell us if this dementia გამოწვეული ხო? Can be caused by the heavy metals which was found in which traces were found in Mikhail Saakashvili's body when they examined him? That's correct. Exterior. So can you please tell us in more detail about that? That I will repeat that some traces of after they did chemical examination on Mikhail Saakashvili, they found some trace of heavy metals in his body. So can dementia be caused by these metals? Yes. And can you please elaborate more? So exposure to heavy metals such as mercury and arsenic. Arsenic and arsenic და მერკურის are toxic to the brain. ანუ თქვენ მერკური და ეს არსენი ესენი არის
ტოქსიკური ტვინში და თუ კი ვინმე ამასთან შეხებაში მივა, ვინმე პაციენტი ამასთან ეს ცუდია. It produces this rapidly progressing impairment in memory and functioning. და თქვა რომ ამ მეტალებთან შეხებისას ადამიანს სწრაფად ვითარდება memory and difficulties in functions. ანუ მისი ფუნქციების გართულებას იწვევს და ასევე მეხსიერების პრობლემებს. It's consistent with a loss of white matter in the prefrontal cortex of his brain. ეს იწვევს ესე იგი თავის ტვინის პრეფრონტალური ქერქის თეთრი ნივთიერების დაზიანებას. A finding which was found by the imaging done. და ეს გამოვლენდა იმ რადიოლოგიური imaging კვლევებით, რომელიც შეუტარდა. This exposure to toxic elements like mercury and arsenic is what we call an acquired dementia. და როგორც ამ შემთხვევაში ის ექსპოზიცია, რომელიც მოხდა დარიშხანთან და ვერცხლისწყალთან და ის დაზიანება, რაც იქნა გამოწვეული, ამას ჩვენ ვეძახით შეძენილ დემენციას. It is very different from the typical Alzheimer's disease. ეს არის დიდად განსხვავებული ტიპური ალცჰაიმერის დაავადებისგან. კი ბატონო, თქვენ გასვლაში აცხადებთ, რომ მას აქვს ენცელოპათია და ეს ენცელოპათია არის თუ არა თავის ტვინის დაზიანება? Does this encephalopathy means the damage of the brain? Can you ask that question? Say that again. Can you encephalopathy? So you state in your report that the patient is having encephalopathy. Does it mean the brain damage? That's correct. Extorial. Sorry, კი ბატონო. აი მეთოდი, რომელიც თქვენ ახსენეთ, რა მეთოდი იყო ეს, ახსენეთ შკალები, რომელიც გამოიყენა და მეთოდოლოგია კვლევებში. სიმულაცია აგრავაციას გამოურიცხავს თუ არა ეს შკალები და თქვენს მიერ ჩატარებული მეთოდით განხორციელებული შემოწმება. The methods you've been using, the scales, the material and so on, does it exclude the possibility of aggravation and simulation? It specifically takes that into consideration and assesses whether he is exaggerating or faking his memory problem. და ეს ტესტები ზუსტად იძლევა იმის საშუალებას, რომ გამოვლინდეს თუ პაციენტი ვთქვათ, უფრო მძიმე წარმოადგენს თავის პრობლემებს დიდრე აქვს, ან გაზვიადებას თუ ახდენს, ან თუ ახდენს სიმულაციას. ამ ტესტებით ეს დგინდება. ანუ თქვენ გამორიცხავთ, რომ სააკაშვილის შემთხვევაში ადგილი ჰქონდეს სიმულაციას? Do you exclude the possibilities that Mikhail Saakashvili might be exaggerating his situation and dissimulating? Mikhail Saakashvili has been evaluated by multiple external examiners. External? Now, Mikhail Saakashvili gamoiqves ravalma gare expertebma. We all find the same thing. He does draw attention to his deficits. His memory deficits. This is not an intentional malingering or faking of his memory problem. ეს მისი ლოგიკა ხდება, მოკლედ ამაზე ესაუბარი. All examiners agree
ეთანხმება იმას, რომ that he's communicating how severely impaired he is. He's communicating to all of the examiners how severely impaired he is. He's communicating the severity of his impairments. And that's the findings by everyone. It's certainly my finding. He is not malingering. რაც შეეხება PTSD პოსტტრაუმული სტრესის ლაშილობის თქვენს მიერ დასმულ დიაგნოზს, რით ამტკიცებთ ამ დიაგნოზს, ამ დასკვნას? So about the PTSD diagnosis which you issued, how can you prove that and what amtკიცებს რომ მას PTSD აქვს, ხო? So how were you able to prove that he is suffering from post-traumatic stress disorder? The first thing one needs to do is determine whether he was exposed to trauma. And so he was exposed to a situation in the prison where he feared for his life. This meets the criteria for trauma under PTSD. I then interviewed him using an instrument called the CAPS, C-A-P-S. CAPS. The clinician administered let me take a look at my report. So I say clinician administered PTSD scale. This is a lengthy interview questionnaire that is developed by the Veterans Administration in the United States to evaluate PTSD. It's considered the gold standard to diagnose PTSD. I interviewed Mikhail Saakashvili following that questionnaire, and he meets all criteria for PTSD. And that in combination with the other instruments which also support PTSD give me a high degree of confidence that Mikhail Saakashvili meets criteria for PTSD. რადგან მოედი გააძენეს და მე თქვენ ჩაინაცვლეთ.
როგორი არის თქვენი მკურნალობის რეკომენდაციები PTSD-ის პოსტტრაუმული სტრესული აშუღების მდგომარეობისთვის? Okay, well, what are your treatment recommendations for PTSD, for treating PTSD? First and foremost, he has to be removed from the prison. Every day he is there, he is re-exposed to the trauma, causing reactivation of his PTSD symptoms. Once he is removed from the prison, he should be admitted to a facility in the West that can fully evaluate his other medical conditions, his dementia, and begin to devise an appropriate medication treatment for his PTSD. He will, of course, require non-medical treatments for PTSD, such as psychotherapy. Which is psychotherapy. კი ბატონო. რაც შეეხება კიდევ ერთხელ მინდა გავუბრუნდე უკაცრავად დემენციის დიაგნოზს, რაც შეეხება რით ამტკიცებთ ამ დასკვნას, რომ დემენცია აქვს? Well, now regarding the diagnosis of dementia, how do you substantiate the diagnosis that he's having dementia? He evidences this rapidly progressing memory problem, language problem, and other areas of cognitive dysfunction. As I get earlier, says გამოვლინდა მკვეთრი შესუსტებით და დაქვეითებით მეხსიერების ასევე ენასთან დაკავშირებული პრობლემებით და კოგნიტიური პრობლემებით. His cognition has worsened over time. His cognition has rapidly worsened over the time he has been in the prison. ესე იგი, კოგნიტური ფუნქციები მკვეთრად დაქვეითდა იმ პერიოდის განმავლობაში, რაც ის ციხეში იმყოფება. კი ბატონო, რა არის თქვენი მკურნალობის რეკომენდაციები ამჟამად უკვე დემენციის დიაგნოზისათვის? What are your treatment recommendations regarding dementia at the moment? It's highly likely that his dementia is an acquired dementia. That his dementia is due to exposure to toxic elements such as mercury and arsenic. Because of the rapidly progressing dementia, how severe it has gotten over a short period of time, his life is in danger. He needs to be transferred out of the prison to a facility in the West, either in Europe or in America, that has expertise in evaluating and devising a treatment to detoxify him from exposure to these elements. კვალიფიკაციის მქონე კლინიკაში იქნება შეერთებული შტატები თუ ევროპა
რომ მოხდეს მისი დეტოქსიკაცია ამ ელემენტების, ტოქსიური ელემენტების. ბატონო, შეიძლება თუ არა დემენციის ამსახელობით მქონე დიაგნოზის მქონე პაციენტი იყოს ციხეში. Is it possible to help a patient with this kind of this gravity of dementia to hold him in a prison? It is not. არის თუ არა ეს დიაგნოზი მისი პატიმრობიდან გათავისუფლების საფუძველი? Would that be a good background for this diagnosis for his release from prison? I believe so. Me as a clue. შეიძლება თუ არა ფსიქოთერაპია ჩაუტარდეს მას იმ გარემოში, სადაც არის. თან იმის გათვალისწინებით, რომ არის 20 საათიანი ვიდეო აუდიო მეთვალყურეობაში და როგორც ვიხილეთ, უკვე 3-ჯერ პენიტენციური დეპარტამენტი მას 3-ჯერ გამოაქვეყნა მისი ნებართვით. შეიძლება თუ არა ფსიქოთერაპია ჩაუტარდეს იმ გარემოში, სადაც არის. Is it possible to conduct a psychotherapy within the environment where he is now? No. მithumetes, როდესაც მის მიმართ მიმდინარეობს ვიდეო მეთვალყურეობა, especially given that he's been video recorded. და ეს კადრები სისტემატურად საჯაროვდება მთელი მსოფლიოს დასანახად. And this footage gets published globally. That's a breaking of confidentiality and would not support a therapeutic relationship with the providers of his care. ეს არის კონფიდენციალობის დარღვევა და შესაბამისად ხელს არ უწყობს თერაპიული სერვისის მიმწოდებელ მხარეს, რომ ეფექტურად განახორციელოს კურატორობა. თქვენ იცნობთ თუ არა საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებას, სადაც ჩამონათვალი არის ის დაავადებები, რომლის დადგენის შემთხვევაში პირები პატიმრობიდან თავისუფლდება. Are you familiar with an order of the Minister of Health of Georgia in which there are enlisted diseases and conditions in case of which it is which substantiate the immediate release of a prisoner from prison? Yes. Yeah. ჯანდაცვის მინისტრის შესაბამის ბრძანებაში ცალკე თავად არის გამოყოფილი ფსიქიატრიული დაავადებები, სადაც ჩამონათვალში არის დემენცია. In this very order, there is a special chapter design which lists psychiatric disorders, and dementia is on the list. That's my understanding, yes. კი ბატონო, იქ არის დემენციის ჩამონათვალები. And also there is different kinds of dementia, different types of dementia. Yes. Yeah. სასამართლო სამედიცინო და კომპლექსური სასამართლო სამედიცინო და ფსიქიატრიული ექსპერტიზის დასვენაში მითითებულია, რომ სააკაშვილის აქვს დემენცია დაუზუსტებელი კოდი F03. დასიფოდა ამასთან დაკავშირებით. Okay, so the complex forensic and psychiatric expertise states that Saakashvili is having a dementia with the code F03. Yes. Yeah. ანუ მას აქვს ეს დიაგნოზი, Is he having this particular diagnosis? Yes. Yeah. კიდე რამდენიმე შეკითხვა მექნება სულ დიდზე ჩამოსახლება და მე ჩემი შემდეგ მეორე მხარეს მოვუსმით რა. იტანჯება თუ არა და განიცდის თუ არა ტანჯვას იმ ძიმე ავადმყოფობით ბატონი სააკაშვილი და ეს დაავადება მას ხელს უშლის თუ არა სასჯელის მოხდაში, სასჯელის აღსრულებას თუ უშლის. Does Saakashvili suffer from these diseases, and this suffering, is it not
enabling him to serve his prison term? I believe so, yes. Yes, that is my opinion. So, in other words, he is getting suffered while serving his prison term? He is suffering and getting worse. And his life is in danger. ის მკურნალობის მეთოდიკა, რომელიც თქვენ გაეცანით და რომელიც უტარდება სააკაშვილის ნევროლოგიური კუთხით, ფსიქიატრიული კუთხით, მე როგორც ვიცი, საერთოდ თითქმის არაფერი არ უტარდება. აი, რაც უტარდება ერთი სიტყვით ეს მკურნალობა, რომელიმე მომენტში თუ გამოიწვია მისი მდგომარეობის ოდნავი გაუმჯობესება მაინც. Whatever treatment is now has been provided in terms of psychiatry and neurology to Saakashvili, did one of those methods ever produce any improvement of his health status? They have not. Was there a worsening defect detected? Yes. თქვენ აღნიშნეთ, რომ იგი უნდა იქნეს დასავლეთის ან ამერიკის შეერთებული შტატების დასავლეთ ევროპის ამერიკის შეერთებული შტატების მესამე დონის კლინიკებში სამკურნალოდ გადაყვანილი. რა იგულისხმება მესამე დონის კლინიკებში? So you mentioned here that Saakashvili should be transferred to a level 3 healthcare institution either in the United States or Western Europe. Could you explain what is the meaning of level 3 healthcare institution? He requires an institution that has expertise in many different areas of medicine and psychiatry. მას შეიძლება ისეთ დაწესებულობაში ყოფნა, რომელსაც აქვს კვალიფიკაცია მედიცინის და ფსიქიატრიის ძალიან ბევრ სხვა სფეროში. First and foremost, he needs to be in an institution that has expertise in appropriately diagnosing the cause of his acquired dementia. პირველ ყოვლისა შეიძლება ყოფნა ისეთ დაწესებულებაში, რომელსაც გააჩნია გამოცდილება და კვალიფიკაცია, რომ მოხდეს დეტექცია და დიაგნოსტირება იმ მიზეზების, რამაც გამოიწვია შეძენილი დემენცია. Then they are going to have to devise a specialized treatment to detox him. და შემდეგ ნაბიჯი უნდა იყოს ის, რომ ამ კლინიკამ ჩამოაყალიბოს მკურნალობის სქემა, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს დეტოქსიფიკაცია. All the while supporting his overall health and treating his other medical and psychiatric conditions. და რომ ამ კლინიკამ შეძლოს როგორც კლიანად მისი ჯანმრთელობის სტატუსის გაუმჯობესება, ასე სხვა თამდევი დაავადებებთან დაკავშირებით სიტუაციის გაუმჯობესება. In the United States, where I practice medicine and psychiatry, that would be a university-based hospital that has the access to expertise, world-renowned expertise to evaluate and treat such complicated conditions. Შეიძლება სადაც მე ვეძები პრაქტიკას, სამედიცინო და ფსიქიატრიულ პრაქტიკას, ეს უნდა იყოს საუნივერსიტეტო საავადმყოფო, რომელსაც აქვს წვდომა სოფლიოში აღიარებულ დარგის ექსპერტებთან. აი ზუსტად ეს კითხვა მინდოდა დამესვა. ეხლა ჩვენ აქ დაკითხვა მიმდინარეობს პარალელურ რეჟიმში პოლიტიკოსები აკეთებენ განცხადებას, რომ სააკაშვილის უმკურნალობის არ არსებობს არანაირი დაავადება, რომელსაც ჩვენ საქართველოში ვერ ვიმკურნალობთ. ყველა დაავადებას ვკურნალობთ აბსოლუტურად. მე ჩემთვის პირადად ადვოკატისთვის ახალი არა, კიბოს მეოთხე სტადიაზე მომისმენია პენიტენციური მაგალითად ქსნის ექიმისგან, რომ კიბოს მეოთხე სტადიას მაგალითად ვკურნალობს ქსნის კოლონიაში. გულის შუტირება შეუძლია გააკეთოს ქსნის So while we've been engaged in discussion here, the politicians in this country state that there is no one disease which cannot be treated in Georgia. I even heard that the prison healthcare facilities may treat in Georgia even the last stage of cancer and so on and so forth. აი რა
თქვენ გახსოვთ ხო ეგ საქმე რაღაც ისე გაიცინეთ ხუჭუებთან მოვიდა ციხის დააბინეთ შუტირება შენ მოვუკეთეთ გახსოვთ საკუთოს აი უნდა ორი ფული ხო დენდოზე სისხლად ციხეში რა იმ კლინიკებს რა იმ კლინიკებს ისეთი აი თქვენ დასახელებული მესამე დონის კლინიკებს ისეთი ამერიკის შეერთებულ შტატებში იქნება თუ ევროპაში რასაც ვერ უზრუნველყოფს კლინიკა ვივამედი What those level 3 healthcare institutions in the United States have what is the special in these hospitals that makes them different from Viva Medic Clinic or the prison healthcare institution here in Georgia? First, they have state-of-the-art diagnostic tools. That's going to be required to do the full assessment of the nature of his rapidly progressing dementia. რაც სრულად აუცილებელია მისი სწრაფად პროგრესირებადი დემენციის სრულყოფილი დიაგნოსტირებისთვის. Second, and very important, is that this is a specialty that is not practiced in very many places. და მეორე ეს არის სპეციალობა რომელსაც არაწევრი პრაქტიკა ძალიან ბევრ სხვადასხვა ადგილებში. There are a few places in the world that have expertise in diagnosing and treating brain contamination by heavy metals. და სოფლოში ძალიან მცირე ადგილები იქ სადაც შესაძლებელია რომ მოხდეს კურნალობა თავის ტვინის მძიმე მეტალებით დაბინძურებული თავის ტვინის პრობლემებს. So Mikhail Saakashvili needs to be immediately transferred to one of these facilities so he can receive immediate assessment and treatment. So შესაბამისად მიხეილ სააკაშვილის სასწრაფოდ უნდა იყოს გადაყვანილი ერთ-ერთ ასეთ კლინიკაში, რათა მოხდეს უსწრაფესად მისი მდგომარეობის შეფასება და მკურნალობის დანიშნა. კი ბატონო. შემდეგი შეკითხვა მექნება. Next question. თქვენ შეისწავლეთ მედიკამენტები, რომლებითაც მკურნალობა ეწეოდა სააკაშვილს. You looked at the medicines Saakashvili was given to. Yes. რაიმე პრობლემა მედიკამენტებთან ამ დანიშნულებასთან დაკავშირებით ხომ არ მოგიჩნიათ? Do you identify any problem with this prescriptions? So this is a bit out of my area of expertise. I certainly have read other experts' reports who have come to the opinion that he's being treated with medicines that could worsen the progressive dementia and his other medical conditions. ამ მედიკამენტებს აქვთ ის პოტენციალი, რომ გააუარესონ მისი სწრაფად პროგრესირებადი დემენციის კლინიკური მიმდინარეობა. He's been diagnosed with a condition called polypharmacy. ის დიაგნოსტირებული მას დაეშვა დიაგნოზი ეწოდებული პოლიფარმაციის, which means that the doctors at the hospital have overprescribed multiple different medications, some of which are not indicated for conditions that he has. ეს ნიშნავს იმას, რომ ხდება ჭარბი ზედმეტი დანიშნა ზოგიერთი მედიკამენტის საავადმყოფოში და ამ მედიკამენტებს შორის what was the last one? That there some medicines okay. და ზოგიერთი ამ სამლიდან არ არის მიზანმიმართული, არ არის დაკავშირებული კონკრეტულ დაავადებებთან დანიშნა. And so the polypharmacy itself is causing him harm. შესაბამისად ამ პოლიფარმაციის არსებობა თავისთავად მასში იწვევს ზიანს. კი ბატონო.
თქვენ ანგარიშიან დასკვნაში ახსენებთ, რომ სააკაშვილს არ დაესვა პენიტენციურ დაწესებულებას დაქვემდებარებულ არც დაწესებულებაში და არც კრიმინალურ ომში სწორი დიაგნოზი. You mentioned in your report that either in the prison health facility or Vivian hospital, Saakashvili was not given the proper diagnosis. Correct. როგორ მოხდა ეს თქვენ რას ფიქრობთ? რა იყო ამის რატომ ვერ მოხდა სწორი დიაგნოზირება ამ პაციენტს? In your opinion, why that happened? What was behind that? თუ შეგიძლიათ ამაზე გიპასუხოთ. If you are able to answer to this question. შეიძლება ძნელია მათ მაგერად პასუხი, მაგრამ Probably it might be hard for you to speak in the name of the doctors who've been responsible. Well, part of the problem in answering that question is that the full medical record was not provided for review. So, ერთ-ერთი ახსნა იმისა, რამდენად უმარეს ფული ჩემთვის ამ კითხვის პასუხის გასცემად გაკეთეს, რომ სრული მოცულობით ეს სააკაშვილის სამედიცინო ჩანაწერები ჩემთვის არ ყოფილა გადმოცემული. I often am asked questions of this nature, and the way to answer the question is first to review carefully the entire medical record, which documents what findings the treating doctors had and what interventions they made. Beșirat mișorul, asta câtos მაგრამ პირველ ყოვლისა მე ვთვლი რომ უნდა მქონდეს სრული ინფორმაცია პაციენტისთვის პაციენტთან ჩატარებული დიაგნოსტიკური ტესტების და მკურნალობის მეთოდების შესახებ. კი ბატონო, და შეუძლია თუ რა ამერიკის შეერთებული შტატების დაწესებულებებს მისთვის შემდგომი კვლევები და სათანადო დიაგნოზების დასმა და გარკვეული მკურნალობის განხორციელება. Are capable the healthcare institutions in the ამაზე გაცაპასუხი. აი, კარგია, ამ კითხვაზე იმიტომ პასუხი მიღებული გვაქვს. რა მოხდება თუ სასწრაფოდ არ გადაიყვანენ და არ მოხდება მისი მკურნალობა საქართველოს ფარგლებს გარეთ? What happens if Saakashvili is not getting transferred to a level 3 healthcare institution in the West and he's kept in Georgia? ექნება თუ არა მძიმე შეუცვლელი ზიანი მის ჯანმრთელობის მდგომარეობას თუ ასე არ მოხდება რაც ახლა გამიმეორებ სუდათ ის მოდარა ექნება თუ არა მძიმე შეუცვლელი ზიანი მიადგება თუ არა მძიმე შეუცვლელი ზიანი მის მდგომარეობას თუ სწრაფად არ იქნება გადაყვანილი და არ ჩაუტარდა სათანადო მდგომარეობა. Okay, and if he's not rapidly transferred to these level 3 clinics at the hospital, would there be grave and irreversible changes being caused for his health? Yes, it's my opinion to a reasonable degree of medical certainty that his condition would deteriorate more and his life is in danger and he could die. ანუ ჩემი სამედიცინო ზმნების მაღალი ხარისხით მინდა გითხრათ რომ მისი მდგომარეობა დღესაც ძიმეა ეს მდგომარეობა უფრო გართულდეს ამ შემთხვევაში და უბრალოდ შეიძლება მოხდეს უბრალოდ შეიძლება მოხდეს რა სახის აგრესიული დიაგნოსტიკური და თერაპიული ზომების ჩატარება არის საჭირო? What kind of aggressive diagnostic and therapeutic methods might be used in his case? There will be close, intensive monitoring of his physiological condition. ესე იგი უნდა ჩატარდეს ძალიან დეტალური და ინტენსიური მონიტორინგი მისი ფიზიოლოგიური ფუნქციების. There will be aggressive diagnostic procedures done to come to conclusions about the nature of the toxic exposures that he's had. ასევე ჩატარდეს ძალიან აგრესიული კვლევითი ტესტები საიმედო რომ გამოვლინდეს ის ტოქსიური ნივთიერებები, რომელიც
რომელთანაც ის იმყოფებოდა შეხებაში. And they will institute careful and complicated treatments to hopefully resolve his rapidly progressive dementia. და ასე უნდა დაენიშნოს განსაკუთრებული კომპლექსური კურალობა საიმისოდ, რომ მისი სწრაფად პროგრესირებადი დემენცია შემოგვიდეს თუ ეს შესაძლებელი იქნება. მაგალითად დაასახელეთ მაგალითები თუ როგორ უნდა მოიქცეთ მას თუ ის დასავლეთის ან ამერიკის შეერთებული შტატების დაწესებულებაში გეყოლება და ხელმისაწვდომი იქნება იქ არსებული დიაგნოსტიკური და თერაპიული ზონები. აი რას ჩაუტარებთ ამ ადამიანს იქ განსხვავებით საქართველოს. Okay, assume that you already have him in a level 3 clinic hospital in the West. Okay, what kind of diagnostic or treatment procedures you might offer in which might be different from what is available in Georgia? Again, this is something that is out of my expertise as a forensic psychiatrist. Პირველში ეს სილდება ჩემი როგორც სასამართლო ფსიქიატრიის ექსპერტის qualifications sferos. It's my understanding from discussions with the other experts in toxicology and neurology. And ჩემი დისკუსიების შედეგად სხვა ექსპერტებთან ტოქსიკოლოგიის და ნევროლოგიის სფეროში that there are specialized imaging studies that he requires. როგორც მე ვიცი, სპეციალური imaging კვლევებია, რომელიც მას დაჭირდება, რადიოლოგიური კვლევები. There are samples that must be taken from his body and carefully analyzed in specialized laboratories in the United States or Europe. ასევე მისი სხეული დაავადებული უნდა იყოს სხვადასხვა ნიმუშები, რომლებიც შესწავლილი იქნება მაღალ სპეციალიზებულ ლაბორატორიებში, როგორც შეერთებულ შტატებში, ისე ევროპაში. And these diagnostic tools are not available here in Georgia. და ეს დიაგნოსტიკური საშუალებები თუ ინსტრუმენტები საქართველოში არ არის წარმოქმნილი, არ გვაქვს. ბატონო გულწრით ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპის მესამე დონის კლინიკებში გამოიყენება თუ არა მეორადი ნაწილებით აწყობილი 5 წლის დაკალიბრების გარეშე არსებული ტომოგრაფიული აპარატები. In the here is the question. In the United States or in Europe, do they use a computerized tomography apparatus being made of second-hand spare parts? Do they use it? That's out of my expertise, but my understanding is no. There are very strict standards that hospitals and particularly university hospitals must adhere to so that they can be accredited to provide the care and expertise in their treatments. As I პირველში ეს შეიძლება ჩემი კვალიფიკაციის არის, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ საუნივერსიტეტო კლინიკებს აქვთ დაწესებული სტანდარტები diagnostics to coronavirus, რომლებიც უნდა დაიცვან, რათა ისინი იყვნენ აკრედიტირებული. There was a period of time in my career where I was a clinical director of a hospital. ეს პერიოდი ჩემი კარიერის განმავლობაში ვიყავ ერთ-ერთი საავადმყოფოს კლინიკური დირექტორი. And we were subject to visits by accrediting agencies. და სააკრედიტაციო სააგენტომ ერთხელ ჩაგვიტარა აკრედიტაცია. Where we had to demonstrate that we were meeting standards in our testing that was done at the hospital. And საჩვენო გვეჩვენებია, რომ ჩვენ ვაკმაყოფილებთ ის სტანდარტებს იმ ტესტების, რომელიც სტარდება ჰოსპიტალში. იმედო, ასე იგი. სტამბოლის პროტოკოლთან დაკავშირებით თქვენი დასკვნის
მესამე ფურცელზე გაქვთ საუბარი და ორი სიტყვით რას გვეტყოდით სტამბოლის პროტოკოლთან სააკაშვილის პროტოკოლზე სააკაშვილთან მიმართებაში. In your report on the third page regarding the Istanbul Protocol, what you might say else about how Saakashvili's situation is related with the Istanbul Protocol? That he is exposed to traumatic experiences being held in this prison that is for the purposes of punishment and orchestrated by a political party in power. ესე იგი, ციხეში სააკაშვილის ჰქონდა განიცადა მან ტრავმა, რომელიც შედგა დასჯის მიზნით და ორკესტრირებული იყო ხელისუფლებაში მყოფი პარტიის მიერ. And that meets the definition of torture by the Istanbul Protocol. და ეს ზუსტად თანხმდება წამების დეფინიციას ისტანბულის პროტოკოლის მიხედვით. კი ბატონო, და ბოლოს შემაჯამებელი კითხვა მექნება, ანუ თქვენი ჩვენების მიხედვით სააკაშვილის დემენცია, რომელიც განუვითარდა პენიტენციურ დაწესებულებაში. So according to your interview, Saakashvili, your testimony, Saakashvili is having a dementia which has developed while in prison facility. That's correct. Sorry. საჭიროებს დეტოქსიკაციას. He is in need of detoxification from heavy metals. Yes. There. საქართველოში არ უკარდებოდა სათანადო მკურნალობა. He was not being provided with proper treatment in Georgia. ერთ ჩაუტარდება. And the proper treatment will not be possible in Georgia. That's correct. და თუ დროულად არ იქნა გადაყვანილი სამკურნალოდ. And if he is not transferred for treatment in timely manner, მაღალი დონის ამერიკის ან ევროპის კლინიკებში, American or European healthcare facilities, შესაძლებელია სწრაფად დადგეს მისი სიკვდილი. His actual death might happen pretty soon. That's correct. Sorry. კარგი, თამეთებზე მეტი შეკითხვა არ მაქვს, მადლობ მეორე. The stage I'm having no questions. თქვენი შეფასების მიზანი რა იყო? შეფასების ჩატარების მიზანი რა იყო? What was the purpose of you conducting the evaluation? პროტესტს ხდება ბატონო მოსამართლე, აბსოლუტურად გაუგებარი კითხვა არის თქვენი ჩართვის და ამ დასკვნის გაცემის მიზანი რა იყო? ამაზე ფიქსირდა და ექსპერტიზის დასკვნა მოწვეული იქნა და ჩართული იქნა და ჩაატარა ექსპერტიზა. კითხვის არსი ხო აი რომ დააზუსტოთ შეფასების მიზანი რა იყო? კონკრეტულად რა მიზნით ჩაატარა ექსპერტმა ერიკ გოლდსმიტმა ეს კვლევა? The actual purpose of for you of doing this evaluation. Answer the question. I was asked by lawyers at the Ackerman law firm in the United States. To evaluate Mikhail Saakashvili, determine whether he is
been tortured as defined by the Istanbul Protocol. რომ გამოსაზღვრა ის იყო თუ არა წამოგვისწრებული ისტანბულის პროტოკოლის კრიტერიუმების მიხედვით. And determine whether he has psychiatric conditions that require treatment and transfer or release from prison. და ასევე გამოგვია აქვს თუ არა მას ისეთი ფსიქიატრიული მდგომარეობა, რომელიც საჭიროებს უბრალობას და ციხიდან გადაეცვლებას. ბატონმა ერიკმა წერან სასამართლოს და ჩვენც მოგვახსენა, რომ იცნობს მეტნაკლებად ქართულ კანონმდებლობას, კერძო ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებაზე იყო საუბარი. You mentioned that you were familiar with Georgia legislation, particularly with the order of the Minister of Health of Georgia. Yes. ბატონო, თუ იცნობთ ექსპერტიზის ჩატარების სტანდარტებს, რომელიც განსაზღვრულია ქართული კანონმდებლობით? Are you familiar with the standards of conducting expertise stipulated in the Georgia legislation? I have no familiarity with the rules in Georgia. No. Could you repeat it? I have no familiarity with the specific rules in Georgia. ბატონო ერიკ, ქმედების წამება შეფასება წარმოადგენს თუ არა ექსპერტის კომპეტენციას? Is it the Ოდესვაცხადებ, ბატონო მოსამართლე. აქ თუ სვავს ექსპერტმა ასე უნდა შეეპასოს, მაშინ უნდა იქნეს გათვალისწინებული კითხვა დასმული სტამბულის კონვენციის მიხედვით, იმიტომ სტამბულის კონვენციით ექსპერტს ამას უფლება გააჩნია. თუ ამას გულისხმობს, კი ბატონო შავა, სვავს საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის ბრძანების შესახებ. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი თქვენაყოთ, რომ ექსპერტს თუ აქვს ამის შეფასება, ექსპერტს აქვს ამის შეფასების უფლება გააჩნია, რომელი კონვენციით მუშაობს და კითხვა დააზუსტეთ, თუ ამას უნდა. ბატონო შალვა, ექსპერტმა მიპასუხოს თუ გაქვთ აცილება მიმართეთ სასამართლოს. თქვენ ზოგადად გაინტერესებთ შეფასების ნაწილი მისი მხრიდან თუ აი ჯანდაცვის მინისტრის საბრძანებიდან გამომდინარე ეკითხებთ, რომ პროკურატურის კითხვა და პასუხი კი ბატონო, პირველი კითხვა რაც იყო ის, რომ იცნობს თუ არა ქართულ სტანდარტებს, თუნდაც უნდა ჩატარდეს ექსპერტიზა და მეორე კითხვა ის არის, რომელიც ეხება წარმოადგენს თუ არა ექსპერტის კომპეტენციას ქმედების წამებად შეფასება. an action as an act of torture. So please. Yes, that's certainly something that is within the competence of a forensic psychiatric expert. There are many times that I am asked to evaluate that question in the United States, and certainly it's my understanding that the protocol for the UN Istanbul Protocol is to have experts come and do assessments of people who are claiming to be tortured to determine whether they meet the criteria of torture by the Istanbul Protocol. So, შეხედულ სტატებში ამ ტიპის თხოვნი ჩვენ მოგმართავენ როგორც ექსპერტებს, რაც შეეხება გაეროს ისტანბულის პროტოკოლს, ზუსტად სასამართლო ფსიქიატრიის ექსპერტებს ავალებს იმას, რომ მათ დაადგინონ თუ ადამიანმა განაცხადა, რომ ის იყო წამების ხერხული, დაადგინოს ეს ნამდვილად ასე თუ არა. ამ შეფასებას აკეთებთ თვითონ? ისტანბულის პროტოკოლი გამოვიდა იმეორებდა რატომ? ვერ გავიგე კითხვა შეიძლება. Is it the legal evaluation? What you do according to the... It's an evaluation of a medical or forensic opinion to
give to the court. It's up to the court to decide whether it's torture. ანუ ჩვენ მიძლებთ კვალიფიკაციას სამედიცინო საექსპერტო თვალსაზრისით და შემდეგ უკვე სასამართლო საქმეა რა იურიდიულ კვალიფიკაციას მისცემს. ანუ ეს არის უბრალოდ თქვენი მოსაზრება. So it is your opinion. It's my opinion to a reasonable degree of medical certainty. რასაკვირველია ეს არის ჩემი აზრი, რომელიც გამყარებული არის სამედიცინო ჩემი გამაჯერებლობის არის. აი კონკრეტულად წამებაზე, როდესაც საუბრობს და წერან განაცხადა ექსპერტმა, რომ წამება განხორციელდა ხელისუფლების დავალებით თუ რაღაც გავს. რა მტკიცებულებებზე დაყრდნობით აცხადებს ექსპერტი მტკიცებით ფორმაში ამას. So when you claim that the torture took place that had been orchestrated by the government, on what you rely, or how do you substantiate the statement? You substantiate the statements on interviewing Mikhail Saakashvili, looking at other people who have interviewed him and what they have documented, speaking to other collateral sources such as his family, looking at any kind of video evidence of interactions with him and prison guards, and if you see consistency in the history as it's described to all of the examiners and what family and friends report and what you see in the video evidence, that gives me as the examiner a high level of confidence that what he says claimed occurred did occur. So as I to ფიქსირდება რაღაც თანმიმდევრულობა ამ ინფორმაციის სხვადასხვა წყაროებით მიღებულ ცნობებში, მაშინ ასე ეს იქნება ოჯახი, ეს იქნება ვიდეო ინფორმაცია თუ უშუალო პაციენტის გამოსახვა თუ ერთნაირი ტენდენციები ფიქსირდება შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ დიახ აქ უნდა აღგვირე ბატონო ექსპერტიზის დასკვნა უნდა ობიექტურ მონაცემებს და ობიექტური მონაცემები უნდა იყოს გამყარებული თუ სუბიექტური. The expert report should be based on objective criteria or subjective. Objective evidence and subjective evidence. შემდეგ დავსვავ კონკრეტულ კითხვას. ეს არის მისი მოსაზრებები და მოსაზრებები ზოგადად დასკვნის გაცემის დროს ობიექტური კრიტერიუმი ხელმძღვანელად თუ სუბიექტური ეს განიხილავს. კი ბატონო. So while producing this report, did you base your conclusions on objective criteria or subjective criteria? So the ethics of the work that I do call me to strive for objectivity. რასაკვირველია იმ საქმის ეთიკური ნორმები, რასაც მე ვემსახურები, მავალებს რომ მე დავამყარო ჩემი დასკვნები ობიექტურ კრიტერიუმით. Unlike a treating doctor where I am talking to a patient and unlike a treating doctor who takes the word of the patient, the forensic expert like me has to look at other sources of information to come to a conclusion to a reasonable degree of psychiatric certainty about the factual information. And that's
what we call striving for objectivity. Კურალი ექიმისგან განსხვავებით, რომელსაც შეუძლია პაციენტის სუბიექტური ინფორმაცია მაგალითად უშუალოდ პაციენტის სუბიექტური ინფორმაცია, ჩვენ მე როდესაც სასამართლო ფსიქიატრიის ექსპერტი მე უნდა ვიყო მაქსიმალურად ობიექტური, ეს ინფორმაცია უნდა მოგლოვდეს სხვადასხვა წყაროებიდან, სხვადასხვა ობიექტური წყაროებიდან. დიახ, ბატონო ერიკ, ან თქვენ თვლით რომ პენიტენციური სამსახურის მხრიდან რაიმე უფლება დაირღვა მსჯავრდებულის ამ შემთხვევაში? Do you believe that ეს პროტესტს ხდება ბატონო ერიკ ეს არის ბატონო მოსამართლე წეგან ექსპერტმა განაცხადა რომ წვანება განხორციელდა პენიტენციურ სისტემაში შეფასება განხორციელდა მან გააკეთეს შესაბამისად პასუხი რო კი სხვა დანარჩენი თუ გაინტერესებს თუ კონკრეტული კი ბატონო შესაძლებელია თუ არა გამოვლინებები რომლებზეც წეგან საუბრობდა ექსპერტი შენელებული აზროვნება მეხსიერების პრობლემა იყოს სიმულაცია თუ მის მიერ ჩატარებული გამოკვლევები უთუარად ადასტურებს რომ ეს არის ცალსახად ფსიქიატრიული დაავადება და არ შეიძლება ამის სიმულირება ადამიანის მხრიდან. ბარკუთხოვზე პასუხი გაცემულია რამდენჯერმე გაცემა ერთხელ განსაკუთრებით ბაჭურის პროექტში ბატონო მოსამართლე. simulation or no that you can prove incredibly that it's not a simulation but it's real. უფრო ზუსტად მაინტერესებს თუ ადამიანი რომელსაც არ აქვს ფსიქიატრიული პრობლემები მოინდომებს რომ მოახდინოს სიმულირება ამ ქმედებების არის თუ არა ეს შესაძლებელი. კი ბატონო If a man, a human being, ზოგადი აბსტრაქტული, ზოგადი აბსტრაქტული კითხვები მათ შედის რაც ჩვენი მხარის მიერ დაიკითხა ბატონი ექსპერტიდან მან გას ამ კითხვაზე პასუხი და ეხლა ზოგადი რაღაც შეფასებების გაკეთება მე ვფიქრობ რომ უადმიდო კითხვა უნდა იქნეს განადგურებული. ხო არა მე არ ვფიქრობ ასე იმიტომ რომ ზოგადი კითხვები საინტერესოა ჩვენ კონკრეტულად მოვსვით პასუხი კითხვაზე თუმცა ზოგადად ამ დაავადებაზე გამოდგენის შექმნისთვის ვფიქრობ რომ მაშინ დაავადება დავაზუსტოთ ბატონო მოსამართლე. აი აქ ჩამოთვლილი რომელიც იყო შენელებული აზროვნება მეხსიერების პრობლემა ამ ქმედებების სიმულირება შეუძლია თუ არა ადამიანს რომელსაც არ აქვს რაიმე სახის ფსიქიატრიული პრობლემა. So here is it possible to simulate slow thinking and the memory problems? It is possible to simulate slow thinking and memory problems, yes. ეს შესაძლებელია რომ მოხდეს სიმულირება შენელებული მეხსიერების და შენელებული აზროვნების და მეხსიერების პრობლემების. კი ბატონო. ბატონო თქვენ როდესაც შეხვდით მსჯავრდებულს მან მოგიყვათ აი რაზეც წეგანი საუბრეთ იმის შესახებ სხვა ფაქტების შესახებ რამაც მასში სტრესი შიში გამოიწვია მას არაფერი უთქვამთ თქვენთვის. So he told while seeing the patient he told about his experience and his story, but did he mention some other facts in parallel with that? I'm sorry, I don't understand the question. To share about the father. ამ მხოლოდ პენიტენციურ სისტემაში განხორციელებულ ძალადობაზე გესაუბრებოდა თუ მჟავდებული? Was he talking only those forceful acts happening within the penitentiary? He told me about many traumas in his life. აი მაგალითად მოგიყვათ რომ უკრაინაშიც იყო დაკავებული. Did he tell that he was detained in Ukraine as well? He did. ასევე საქართველოს საზღვრის გადმოკვეთისას რომ მეგონა რომ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების მიერ იყო გატაცებული და შეშინებული იყო. Did he tell that while crossing the Georgian border he thought that he was kidnapped by the foreign security services and he was like frightened or scared? Yes.
ხომ არ შეიძლება ეს ყველაფერი იყოს გარკვეული პრობლემების გამომწვევი და არა მაგალითად როგორც თქვენ დაბეჭდებით აცხადებით პენიტენციურ სისტემაში მის მიმართ განხორციელებული ძალადობა. So could this extra facts be the prime reason for his conditions rather than the fact the forceful acts which took place in the penitentiary? No. თქვენ წერთ თქვენ იმაში რომ უკრაინაში რაც ეს მოუვიდა მართალია განიცადა მაგრამ PTSD არ დაემართა. რა გაძლევთ ამისთვის? უკრაინაში მოხდა ფაქტებთან დაკავშირებით, რომელზედაც თქვა რომ ინფორმირებული ამის შესახებ აღნიშნავს ექსპერტი რომ ესეთი რამ კი მოხდა, მაგრამ მაშინ PTSD არ დაემართა. თუმცა ეხლა აღნიშნავს განიკურნა ფსიქიატრთან არ მისულა, მაგრამ იმკურნალა. კურნალობა იყო დადებითი, შედეგიანი. PTSD არ განვითარებულა. ან პოსტტრაუმატულ აშლილობაზე გეკითხებით. გასაგებ მივხვდი, უბრალოდ არ ცუდად ისმოდა. ის საფუძველზე ადასტურებს თუ ასკუნის რომ ხო მაშინ არ განვითარდა PTSD. Okay. So you mentioned in your report that while having this traumatic facts in Ukraine, he yet did not develop PTSD and he cured himself. And how do you explain that those facts did not contribute to the development of PTSD? Most people who are exposed to trauma do not develop post-traumatic stress disorder. ადამიანის დიდი ურავისობა ის განიცდიან ტრაუმას, მათ არ ვითარდებათ PTSD, ანუ პოსტტრაუმატული სტრესული აშლილობა. Certainly, Mikhail Saakashvili has been exposed to stressful and traumatic events in his life. რასაკურველია მიხეილ სააკაშვილის ჰქონდა სტრესული და ტრაუმული ფაქტები თავის ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე. I inquired about whether he experienced any of the intrusive or avoidant or anxious or arousal symptoms that you see in PTSD as they're related to those traumas. ის სიმპტომები, რომელიც მას პოსტტრაუმატული სტრესული აშლილობის დროს გამოვიდა, მოცდილული დამატებით ყოველდღე ამ კონკრეტულ ტრაუმასთან დაკავშირებით. He did not evidence post-traumatic symptoms stemming from those traumas. და მე როგორც გავაკვირე, მას არ აღნიშნებოდა პოსტტრაუმატული სტრესული აშლილობის სიმპტომები იმ კონკრეტული ტრაუმების შედეგად და შემდგომად. But exposed to the more severe traumas that occurred in the prison. მაგრამ როდესაც ის შეეჯახა უფრო სერიოზულ ტრაუმას, რომელსაც ადგილი ჰქონდა ის ციხეში ყოფნის დროს, he has now developed the post-traumatic stress disorder condition. მას გამოვიტანა პოსტტრაუმატული სტრესული აშლილობა. Directly related to those traumas in the prison. პირდაპირ დაკავშირებული ტრაუმებთან, რომელსაც ადგილი ჰქონდა ციხეში. ბატონო ერიკ, აი ციხეში რაზე თქვენ საუბრობთ? ეს აი ობიექტურად რო შევაფასოთ, ეს უფრო დიდი ტრაუმის გამომწვევი უნდა იყოს თუ მაგალითად საკუთარ ქვეყანაში მიმდინარე საომარი მოქმედებები ან ერთი ქვეყნიდან მრავალი ათასი კილომეტრის დახურული კონტეინერით გადალახვა, რომელმა უფრო შეიძლება გამოიწვიოს სტრესი, ანუ გარკვეული სამართლებრივი ღონისძიებების განხორციელება, რომელიც თან ახლავს პირის მსჯავრდებას თუ ჩემს მიერ ზემოთ ჩამოყალიბება. In your opinion, which one situation might be more traumatic? The facts you just enlisted, which took place in prison, or the fact of the war in his home nation, which is the ongoing war in his own nation, or the fact of being traveling in a closed container? It's my opinion, to a reasonable degree of medical certainty, that the traumas in the prison were much more severe. We know in the psychiatric literature that exposure to the more severe traumas are
people are more likely to develop PTSD. ყველა ფსიქიატრიული დაგვრიდან რომელსაც სახეზე უფრო ძლიერი ტრავმა პოსტტრაუმატული სტრესული აშლობის გამოტანის უფრო მეტი შანსი არსებობს. თქვენ გაქვთ თუ არა ვიდეო ნანახი, სადაც მსჯავრობელი საუბრობს, რომ მოიტაცვეს კონტეინერში მყოფი უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებმა. Have you seen the video when the patient speaks about him being abducted by the foreign intelligence services? No. ექსპერტიზის დასკვნისას, ეს ექსპერტიზის დასკვნაზე მუშაობისას მოსაუბრდნენ პასუხისმგებლობის შესახებ. Have you been warned about while working on this expert report about your liability? Have you been warned about liability? That's the question. I don't know how to answer that question. The work that I do in my career, you have to give your opinions within a reasonable degree of medical certainty based upon a prudent and careful and thorough review of all information about it. კონკრეტულად როგორ პასუხობს? აღნიშნავს დამკვიდრებაზე რამდენადაც ჩემ პრაქტიკაში მე როდესაც თხოვენ ექსპერტიზის ჩატარებას მე ვიძლევი ჩემს მოსაზრებებს და პასუხებს საკმაოდ მაღალი ხარისხის სამედიცინო უნარით. წარმოგვიდგენია ექსპერტიზის დასკვნაში, რომ ის არის გაფრთხილებული და ადასტურებს ხელმოწერით. უბრალოდ ვკითხულობ, ვის მიერ მოხდა მისი გაფრთხილება. კიშკარიანის მიერ უკაცრავად ბატონო, თქვენ არ გეკითხებით და ეს არის მინიშნება, რომელსაც ეხლა აძლევთ მოწმეს. საქმეში დევს, მაგრამ მოწმე ნამდვილად არ იცოდა. რა არ იცოდა? ეცაკრა საუბედური განზრახილი. ბატონო ერიკ, რომელი ქვეყნის კანონმდებლობის შესაბამისად მოხდა თქვენი პასუხისმგებლობა მოსაუბრებელი სისხლის სამართლებას? So, according to the legislation of which country you've been warned about your liability regarding producing your expert report? ანუ დაუბრუნდით პროცესის დასაწყის ეტაპზე წარიხსენე და ახლა ამას გეკითხებათ წარმომადგენელი ინტენსიურ სამსახურს. So I made it clear right from the beginning of this hearing, and the same has been asked by the representative of the penitentiary service that ქართული კანონმდებლობის ექსპერტიზის ჩატარებამდე გაფრთხილება ხდება მისი მოსალოდნელი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაცვა. So according to the Georgian legislation, the forensic expert should be warned about his or her possible criminal liability. If on purpose the expert gives out a wrong, false, report. So the question was about exactly about this kind of wording. So I don't believe anybody specifically told me about potential criminal liability. მე არ მგონა რომ განსაკუთრებულად ხდებოდა ჩემთვის ახსნა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხების. If I were to theoretically provide intentional false testimony, თუ მე თეორიულად გავცემდი წინასწარ განზრახვის ცრუ ჩვენებას. But I know from my professional experience that giving false testimony in a court
is against the law. რომ ცუჩვენების მიცემა სასამართლოში არის კანონის საწინააღმდეგო ქმედება. And certainly it would be I would lose credibility as an expert in my career to do such a thing. ამ შემთხვევაში მე დავყავ ჩემს რეპუტაციას როგორც ექსპერტი. და დამაჯერებლობას როგორც ექსპერტი ჩემს კარიერაში. So I understand. ერთი კითხვა მექნება კანონმდებლობიდან გამომდინარე ექსპერტიზის დანიშნა სადავო კანონმდებლობით მოხდა. ქართულ თუ ამერიკულ. So this expertise, this particular როგორც ცანამდე პროდესვაც ხდება. ესე იგი სიკუეზე ექსპერტს აძლევს სამართლებრივ შეკითხვებს. ანუ არ უნდა ისდეს ახლა იქნეს იურისტი, რომელიც ანუ მე უნდა მეკითხებოდი რაღაცის თემას, რა. კი ბატონო. ანუ აბსოლუტურად უნდა შევეცდოთ ფსიქიატრისთან დაკავშირებით. ძალიან დიდი სხვაობაა ექსპერტიზის დასკვნას, რომელიც მაშინ დანიშნულს მოგიხავთ, დანიშნულის ინიციატორი ამ შემთხვევაში ბატონ შავა და აქტიურად მაშინ დაისვეს და ქართულ კანონმდებლობას ის არ იცნობს. მოცემულობა და დაქირავებული ექსპერტი მან დაიწყო ჩატარება ექსპერტიზის. ვეკითხებით, რომელი კანონმდებლობის მიხედვით ჩაატარა, კი ბატონო, მაგრამ რომელიც დანიშნა, რაიონებში ჩემი შედეგია. აბშავა არის ერთი კითხვა მექნება კიდე. თქვენ შეიძლება ეს დასწრებაში თუ რაიმე როგორც ბატონო ერიკა, თქვენ საუბრობთ ექსპერტიზის დასკვნაში, რომ თქვენ ამ დასკვნაზე მუშაობისას დაეყრდენით audio files, ასევე ჭაუდებულის ბიძასთან და დედასთან ინტერვიუს. You mentioned in your report that you based your report on the audio files and the interviewing Saakashvili's mother and uncle. Yes. და ამბობთ, რომ ქართულ კანონმდებლობას იცნობთ. And you were saying that you are familiar with the Georgian legislation. ერთვის თუ არა დოკუმენტაციას აღნიშნული მიცემულობები, კერძოდ აუდიო ფაილი და დედისა და ბიძის ინტერვიუ. ჩანაწერები. ერთვის თუ არა სასამართლოში წარდგენილ მასალას ერთ-ერთი მტკიცებულება, რომელზე დაბრუნებითაც ექსპერტმა ან ინტერვიუები დედასთან და ბიძასთან. კი ბატონო, არის თუ არა წარდგენილი. Is this files and the interviews being annexed to the court documentation? Question. Tam შეიკავოთ, თორემ გაიშვება. ხელში Are these files annexed to the court documentation? That's what I wanted to state. My understanding is that at some point my report was attached to the empathy report filed with this court. It was also part of an amicus brief filed by the Ackerman lawyer. ესე იგი მე როგორც ვიცი, ჩემი ანგარიში მიგმული იყო ემპათიის ანგარიშზე და ასევე აკერმანის მიერ გამოგზავნილ ამიკოს მასალები. ჩვენ შევძლებთ რომ სამართლე იქცევა რომ გარკვეული მასალები მოგიწოდება ბულგარია ფინალიდან არის გადამზადებული საფრანგეთში. Bilangades თუმცა ოქროდი განმდობობის თანახმად აბსოლუტურად არ არის საჭირო ექსპერტიზის დასწრება დაუწყო რაღაც პირობები და შემთხვევა, მაგრამ ეს კონკრეტული შემთხვევა ფსიქიატრიაზე legislation does not require to append everything, whatever is available for it. გასაგებია ისიც მესმის გადავალეთ ბატონი პროცესები, მაგრამ ის რომ
კონკრეტულ კითხვებზე პასუხი უნდა გაიცეს და აქტუალური მინიმალური დოზი სახელმწიფო კანონმდებლობის ან სხვა ეროვნული კანონმდებლობის ცოდნაც ესაჭიროება, ეს ინტერვიუ მას უნდა ფიქრობ ასლი ექნებოდა და ეცოდინებოდა და ამ შეკითხება რამდენადაც მიხდი ბატონიკა. ასე რომ ჩვენს ინსტიტუციებს კანონმდებლობის ცოდნა დაც თუმცა მინიმალური details about the procedural things in the legislation, but it was about whether he was warned about the liability or not. სადაც ექსპერტი კატეგორია აი ამ რომლის სოფლის გარკვეულ სიმბოლური ექსპერტის ჩატარების საფუძველი. იმშობს ეს კაცი გასულიც არის. ანუ პროფაილების სპეციალურ განკარგვის ინფორმაცია იქაც ვალდებული ექსპერტი რაც აჩვენებს ინფორმაციას თავისი So he just actually quoted that part of the piece of legislation which deals with the liability issues of a person who gives the testimony or an expert, forensic expert. ბატონო ერიკ, თუ სწორად მახსოვს, თქვენ საუბრობდით, რომ ვიდეო ჩანაწერების დასაჯაროებით ესეც წარმოადგენდა მსჯავრდებულისთვის ზიანის მიყენების ერთ-ერთ საფუძველს. Well, if I'm not wrong, you were speaking about publicity of these videos, of the footage of Saakashvili, and that could be the source of additional harm made to him. Certainly, if videos are being made public without his permission while he is incarcerated, that's a violation, a medical violation of confidentiality. ვიდეოების გასაჯაროება ვისი ნებართვის გარეშე, რა თქმა უნდა, სამედიცინო თვალსაზრისით წარმოადგენს კონფიდენციალურობის დარღვევას. And it can be harmful. და ასევე შესაძლებელი იყოს დამაზიანებელი. იცის თუ არა საკითხთან დაკავშირებით ან აცნობეს შესაბამისი კომპეტენციის მქონე იურისტებმა, რომ საქართველოში ორი ინსტანციის სასამართლო მიმსჯელა აღნიშნულ საკითხზე და სამსახურის ქმედება შეფასდა სრულიად კანონიერად. Do you know that the courts of the different instances have already discussed this particular issue, and these actions have been qualified as being lawful? I have no knowledge. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ პატრონიკა. ჩვენთან როგორც ნახეთ, პატრონო ცოტა განსხვავებული წესია მოწმეს, რომელსაც ვკითხავთ. ექსერტ კომით უწევს პასუხის გაცემა. ამიტომ ოდნავ განსხვავებული წესი შემოგთავაზებთ. არ მეგონა სიმართლე გითხრათ, ამ ტემპს თუ გაგრძელდებოდა. აი რომ დავზანეთ twins, პატრონებანს და ისე ისაუბროთ, არ შეიძლება მიკროფონი იქაც არის და So, in difference from the United States, the witnesses had to give their testimony by standing. So, I offer you, since we didn't expect that long in any way, so we offer you to take a seat there. I'll take that. ჩვენ ქვეყანაში შემოსვლის პერიოდში მის მიერ ან სხვადასხვა საშუალებით გავრცელებული ვიდეო ჩანაწერებზე თქვენ უშუალოდ მჟავრდებულსგან, მისი გარემოცვისგან მოგეწოდებოდათ სხვადასხვა სახის ინფორმაცია. ნუ თუ აი გარემოცვას იმ სტრესის შესახებ არ მომწოდებია ინფორმაცია, რაც შეეძლო ადამიანს განეცადა ან მოტაცების სავარაუდო ფაქტთან დაკავშირებით. ამას დავეყრდნები, შეიძლება თქვენ არ გაქვთ ვიდეო ნანახი, მაგრამ აი, როდესაც მაგალითად ქვეყნის ხელმძღვანელობას
პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ადებთ ხელს წამების ორგანიზებაში, ალბათ უფრო სრულყოფილად უნდა გქონდეთ. აი ინფორმაციის დონეზე უნდა გქონდათ აი იმ სირთულეებთან დაკავშირებით, რაც ქვეყანაში დაბრუნებას ახლდა თან და იმ მდგომარეობასთან დაკავშირებით ხომ არ მიგიღიათ ინფორმაცია, როგორი იყო მისი მდგომარეობა მაშინ, როდესაც საქართველოს საფუძველი გადმოყვეთა. პროტესტს ხდება ბატონო მოსამართლე, ყველაფერს აქვს საზღვარი უკვე. ანუ მიდის ვიდეო მასალებზე საუბარი, რომელი ვიდეო მასალაც. არა, შეხედეთ, რამდენჯერ ახსენებს ვიდეო მასალას ერთი წუთით და რატო უნდა ხოლმე მეც არა მაგ ნანახი. საბუნდა მონახე ეს. ალბათ მასთან ყურადღების საუბარია დაიწყეს უგარემოსება. კი ბატონო, ზუსტად არა, ვიდეოზე ამახვილებს ყურადღებას და თუ ვიდეო არ გინახიათ და საბუნდა მონახე ეს ვიდეო მეც არ ვიცი, იქნება მითხრა წამოს ეს ვიდეო. არც მინახე, არც მაინტერესებს. ხო, გავწიოთ ეს ვიდეო, როცა ეცოდა თუ რაიმე ოფიციალურად გამოხმაურება, რასაც აქვეყნებთ, არაოფიციალურად ოფიციალურად საჟელაშვილების დებატები, მაგაზე ვილაპარაკოთ. ერთი შეიძლება დაიწყოს. საუბარი არის შემოსვლის პერიოდში განსხვავ სტრესზე ხო არ უსწავლო. ხო, აი ბატონო, ვიდეო არ ვიცი, ეს ვიდეო მეცემლებია, რა, როსაბი არის? ცირე პაუზა შეძლებს ზეგარებდა მოხდეს მესამე. ახლა ერთი განმარტებისთვის თუ შეიძლება ამკითხებს ყველაფერს. ცოტა ხმამაღლა ეს მიკროფონი როგორც ისე იყოს ძალიან პროფესიონალს. ბალონიერი შეხედეთ ეს კაცი ერთი განმარტება მინდა გავაკეთო რა ეს ადამიანი იცნობს ყველა იმ მასალას რომელიც შედგენილი არის და ჩაწერილი არის პენიტენციური დაწესებულების მიერ ავადმყოფობის ისტორიაში. ინტერვიუს პერიოდში ასე საუბარი თუ იყო. ხო, მაგრამ არ შეხედეთ პენიტენციურ და თუ პენიტენციურ დაწესებულებას მიაჩნდა რომ ეს მას იმ კაცის ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე ასახავს პოინტი, მაშინ ეს პენიტენციურ სამსახურს უნდა ვიდეოზე და ასე შემდეგ და შემდეგ ეს განმარტების განცხადებას ვეშავა არასწორად განმარტავს ჩემი ერთასმოკი. ეძღავიო. რეალურად იმ თითქოსზე დაუშვა შემოსვლის პერიოდში განცდის სპეციალურ ვითარებაზე ისაუბრა. თუ არა ეს He told me about the stressful situation in crossing the border, but I did not see any video. He did not share with me any intrusive, upsetting memories or dreams or dissociative experiences related to that trauma. ძალიან დიდი პროტესტი მოყვა განშუამდგომობის ავტორის მხრიდან, მაგრამ თუ ჩავხედავთ ჩვენ ექსპერტიზის დასკვნას, ნახავთ, რომ უშუალოდ ექსპერტი უთითებს წყაროს და მონაცემს, რომელზეც ის შემდგომ გასცემს დასკვნას, რომ ეს მიღებულია გარკვეული ნაწილი მასმედიის საშუალებებით. შესაბამისად, კითხვა ვიდეოზე ვფიქრობ არ უნდა იყოს გასაგებია. ითხრათ რომ არ აქვს განახი, შესაბამისად. ამის გამო ვიდეო ფსიქიატრი იყო, მაგრამ ექსპერტიზის დასკვნაში sources like the videos and the internet so that გამარტებისთვის ვიქი მაშინ რა ამას ფულაპებს ვიდეოებით საკმაოდ არ დაუდიარებს ერთ-ერთი მიზეზი როცა პროტესტს ხედავ განმარტებების ეტაპზე არა ვარ კითხების ეტაპზე არ მეავნიშნები და რატო არა თქვენ გიგინდათ მაგრამ მოსამართლე უნდა მოვიცეთ ამის ნება უნდა სოდეს არა გისმენთ ბატონო ზანო ეს თვითონ გავიგეს ეს მეუბნები ძალიან უნდა გავიგოთ ფაქტს ერთ-ერთი პირველი ფაქტურად მოყავს ამავე მონაცემები ინფორმაციას და სვავს ვერ შეიძლება წავება კვალებას დაჯვას ამის საფუძველზე გამოვიდა იდეის გასაგებია ჩვენ უნდა გავიგოთ ამას თუ ჩვენს ახალ გლობალურ
უბრალოდ თუ აღნიშნავს როგორც წამოწვალებას ესეთი ის საფუძველზე ხაზად დაკიცებული ანალოგიური ვარიანტი როგორც იყო ის ხება ქვეყანაში იმას აღნიშნავს და აქეთ კერმინი კითხვის სახით ჩამოვაყო ეს რამია პრინციპში ამასთან დაკავშირებით შეგიძლიათ არის სამშობლოში გადასახადული ექსპერტიზის იმიტომ რომ ახსნა რა გამოცდილება ამ კითხვის და შესაბამისად ამის შემდგომ დაკავშირდა არა მე რა შემდეგი კითხვები და მიაჩნია თუ არა შეიძლება ან პროფესორზე გადაერთო მიაჩნია თუ არა ბოდო ერიქს რომ შემთხვევა როგორც მაგამიხილა არის თუ Do you believe that the case you've been reviewing is a difficult one in terms of, putting diagnosis forward from the diagnostic point of view? Da, არის თუ არა აუცილებელი რომ ასეთი სახის დიაგნოზა, ასეთი სახის დიაგნოზი დათმობ იყოს და სხვანაირ პირობებში, კერძოდ, სტაციონარულ პირობებში, ანუ ერთჯერადი გასვით, რამდენად შესაძლებელია დაისვას ყოველი ეს დიაგნოზი, როგორც And do you think that making this kind of diagnosis needs a prolonged clinical presence of an expert rather than one-time testing? So, I have one interview with Mikhail Saakashvili. I had wanted to interview him yesterday as a second interview to update my findings, but was informed that that was not possible. But my evaluation, my assessment is based on that one interview I did and looking at other evaluators who saw him at different dates, as well as parts of the record that were made available to me. So I have So I have information that spans 14 months of observation and assessment. Maloney, ერთ რამეს ვთქვა, ეს არის პენიტენციის სამსახურის ტრადიციული კითხვა, რა კითხოთ ეხლა დაისვა რა. აი სტაციონარული თუ ამბულატორული თუ სტაციონარში მივიყვანე მაღრაძესთან, რომელმაც გამსახურდია და მერაკოსტავი გიჟად გამოაცხადა, უგაცრავად დავამთავრებ და ნაზი შემანაური მოკლა, ბიჭავი როაცხადა, არაერთხელ მაგაძე განცხადება მაგარდა, იქ სტაციონარში მოათავსებენ 2 დღე და იტყვიან ის რაც უნდა. კანონში წერია ცალსახად, რომ პირის მიმართ შესაძლებელია ჩატარდეს ამბულატორიული ექსპერტიზა, შესაძლებელია ჩატარდეს სტაციონარული ექსპერტიზა. როგორც მიიღებს ამაზე გადაწყვეტილებას ხარე, დამოუკიდებელი სტაციონარული ექსპერტიზა საქართველოში არ არსებობს. ეს აღებული აქვს სახელმწიფოს კერძოდ იუსტიციის სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დასვენის ბიუროს. არა, თქვენ ვთქვით რომ შესაძლებელია, ეს რომ შესაძლებელია არ ყოფილიყო საქართველოს კანონმდებლობით არ იქნებოდა გასაზღვრული ამბულატორიული ექსპერტიზის ჩატარების უფლება. რადგან ეს უფლება არის და უბრალოდაც გეტყვით უბრალოდაც დემენციის დიაგნოზი ისე არის, იმაში ეს ნებისმიერ დიაგნოზში შედიხარ და დემენციის დიაგნოზი შეიძლება დაისვას ნებისმიერ ნევროლოგიურ შეგაჭირდება მაგას არანაირი ექსპერტიზა. ერთმანეთი გასიმ შეიძლება თუ არა დაისვას დიაგნოზი. არა, ეს კითხვაზე პასუხი არ არის. თუ პასუხი არ გაქვს, ისიც რომ ერთი აუდიენციის პაციენტთან შეიძლება რომ ამ დიაგნოზი დასწრება.
შემდეგში ეს დავაბადე. გამიგე ახლა ზუსტად იზიარდება რატომაც ბატონიშავი და არის. ბრძანა ახლა მესაუბრეო დავეყრდენიოს თვითონ. შეგვიძლია ანამნეზ პაციენტის გასინჯო. გაისაუბრა მეორე ფსიქიატრი და ეს ვაგიჩვენება საათზე საერთოდ ნევროლოგი თუნდაცილი როგორც სპეციალისტი დიაგნოზი დემენცია არ გამოუტანა. Communicating with other psychiatrists and the neurologists, and the neurologist you've been communicating with was not stating dementia as a diagnosis. Those are all the sorts of დემენცია არის დიაგნოზი, რომელსაც ხავს ფსიქიატრი. მათი ცალსახა პროფესიული მოვალეობა. ნევროლოგების განსასაზღვრით, თუმცა ამ პერიოდში, როდესაც მედიცინა ჩვენთან რაღაც უცნაური პრობლემები მიიღო, არის შემთხვევები, როდესაც ნევროლოგების, თუმცა იქაც გარკვეული მაგალითად ინსულტის მართვის ნევროლოგი არ სვავს ამ დიაგნოზს და სვავს ვთქვათ თავის ტვინთან მომუშავე ბატონი გოგიტა გეგელაშვილი, ხო, რა ვთქვათ, იმეცადია, ბატონი გოგიტა გეგელაშვილი თქვა ციფრაზე თქვა სვავს. ანუ შეხედეთ რა მდგომარეობა ფსიქიატრს ეკითხებიან ნევროლოგმა რა დასვლა ამ ფსიქიატრმა აპასუხი გაქვს ნახე საერთოდ ზეგულება ნევროლოგმა დამდაც დიაგნოზიო ხოლმე ვერდასი სოლიდიალიზება არ იცით და არც აპარატურა და გადასაყვანება ახლა ეკითხება ნევროლოგმა ჩვენი დიაგნოზია სხვადასხვა კითხვა ცოტა განსხვავებული ახლა საიდანაც ექიმებს სტუდენტის გასწავლას არ ვერევი, უბრალოდ კითხვა იყო რომ თქვენთან დიაგნოზი კითხვა გასუხობთ ანუ შეიძლება ანუ შეკითხვა გასულთ თუ დაიმეოროს შეკითხვა თუ გასულთ The issue was that you stated dementia diagnosis, but it was not stated by the neurologist who's been involved. I can tell you that I have had multiple conversations with Dr. Lacan, the neurologist who evaluated Mikhail Sheskashvili, and we both agree that he has a rapidly progressive dementia. კითხვა აი წერან ბატონმა ერიკმა აღნიშნა რომ ამერიკაში არაერთი თავისუფლება აღკვეთილი პირისთვის ჩაუტარებია ექსპერტიზა. You mentioned that in the United States you've been providing this expertise to many people, to many imprisoned people. Correct. თუ ახსოვთ გავსი დიაგნოზის მქონე პაციენტები. Do you remember any other patient with the same kind of diagnosis? Post-traumatic stress disorder? Certainly. დაახლოებით რამდენი პაციენტი არის დაახლოებით ძალიან ისე რომ გაიხსენოს. Conclude How many of them roughly diagnosed with PTSD? I have evaluated hundreds of patients with post-traumatic stress disorder. მათგან ანუ რამდენი იყო გართულებული ეს დემენცია, რაზეც ეხა საუბრობს. Out of which, what was the share of those which had complicated PTSD complicated with dementia? I can think of none. ანუ თქვენს პრაქტიკაში არის ყველაზე მძიმე შემთხვევა. So the current one is the most difficult one in your practice?
Yes, I would say that's correct. It's the most challenging case because of the nature of the dementia. It's an acquired dementia. და აი იმ ჯანმრთელობებისგან რამდენი გათავისუფლდა სხვადასხვა საფუძველი რომელიც უკავშირდებოდა მის ჯანმრთელობის მდგომარეობას. How many of those? ეს ვაცხადებ აბსოლუტურად ამერიკაში მსგავსი ნორმა არ არსებობს და საიდანვე გასტანისუნებული. და ან თუ არსებობს ამ შტატში ასე არის იმ შტატში ისე არის. არა, მაგრამ ვერ ვეთქვით ეს კი თან ამერიკის შეერთებული შტატები ყველა თან შტატების მიხედვით რას ყველა აკამოფილებს ამ პოსტტრაუმატული სტრესული გაცილების და დაუზუსტებელი ნეიროკოგნიტიური აშლილობის სადიაგნოსტიკო კრიტერიუმებს გადავალს. You're writing in your report that the patient satisfies the criteria for PTSD and the memory recall? Specified? And also the criteria for unspecified neurocognitive disorder? Yes. Which is equivalent specifies dementia. Yes. Is it like that? Yes. Sad და რა გამოცემაში რაც სამე არის ეს შეიძლება ეს არის ანალოგიური ანუ პოსტტრესული სტრესული გაშლილობა დაუზუსტებელი კოგნიტიური გაშლილობა ეს არის ეკვივალენტური ნიშნა თუ არის ანალოგიური რაც დაუზუსტებელი დემენცია. Can you indicate the source on which you substantiated the statement that the one is equivalent to other? In psychiatry, we no longer talk about diagnoses of dementia. We diagnose what's called neurocognitive disorders. So diagnosis გაგვაქვს დაუზუსტებელი დემენცია. რის საფუძველზე? So So how did you substantiate this diagnosis? And they ask you to name the source on based on which you engage in this kind of diagnosis. So, doing the interview with Mikhail Saakashvili and identifying the memory deficits, identifying the inappropriate presentation that I described. Because identifying the presentation of slow thinking and some confusion. That and giving him memory tests that support the findings of the deficits in memory and cognition. Looking at the other experts who evaluated him to see their reports and to see if they found similar findings. Because we do our work independently.
So taking that all into consideration, it supports my opinion that to a reasonable degree of medical certainty, he evidences this unspecified dementia. ეს კონკრეტული დაავადება დაუზუსტებელი დემენცია ეს იგი ანუ ის რამეები ჩავატარა გავიგეთ ის რომ სხვა ექსპერტებთან ვინც ანუ ალბათ ცოტა გაუჟღერია კონსულტაციები გავიგეთ ანუ აი ეს დაავადება რომ ამას ნიშნავს he wants to indicate you exactly that which helps you to identify that that's unspecified dementia. არა, შეხედეთ, PTSD, ეთიცოთ რეალურად მოსმის, საერთაგები, თავმოსი. PTSD არ თუნდება დემენციით, PTSD არ თუნდება დემენციით, ეს ამკაც არ უკვე. ამკაცმა თქვა დემენცია, მე ასე გავიგე, ბადომახას. დემენცია, ეს უკანი მერესესწორებს, რა. He's saying that the PTSD is not dementia. ხო, ანუ ეს თქვა ამკაცმა თავის დროზე, ეხლა დემენცია რო აქვს ამკაც დაუზუსტებელია და რომიდი აკვლევები ჩაატარა რა ლიტერატურით აბა მოვიგე ადამიანები აბა ძალიან ბატონი გოლდსმითის დასკვნას კითხულობთ? გვერდი 21 კალმი ნახოთ. პოსტტრაუმის ტესტი აშლილობის და დაუნუსტებელი აშლილობის სადიაგნოსტიკო კრიტერიუმის, რაც ეკვივალენტურია დაუნუსტებელი დემენციისა, F2. ანუ ეს ორი დაავადების ერთობა იწმობა Do you have the English version of it? If you can find that part of it where you say that this it's the third page of your report. Psychiatric, whatever views. It says, in my opinion, probably this is the one. Equivalent. Yeah. Did you come to this conclusion? What kind of literature sources did you use? So, in psychiatry, the unspecified dementia diagnosis is just old language. So, and so the previous diagnostic manual 4, outlined the criteria for the unspecified dementia. And that's a dementia where you see the evidence of the memory problems, you see the evidence of the inappropriate social interactions. Not able to take care of himself.
and disorientation. Is that the manual It's the diagnostic manual that psychiatry used to use a couple of years ago. სამი გასაგებია და ჯანდაცვის მინისტრის მასაჟული კოდი არის საერთაშორისო კოდი. ძებია სხვანაირად დამასკითო გამიხსნას ნიშნავს დიაგნოზი F53 და 1 ცენტრზე. პლუს R51-9 ნიშნავს ეს Okay, so he's putting this question like this: F43.10 plus R41.9, does it equal to F03? The R41.9 is equivalent to F03. F03 equivalent. What's usually? So the literature is the older psychiatric manual. It's better. It's the dementia diagnosis we all understand. And we as psychiatrists still use that language. For reasons that I'm not totally clear, the experts in the field of neurocognitive disorders wanted to move away from using the dementia language. They believe that it just was not comprehensive enough to capture all of the different types of neurocognitive disorders. So now the current diagnostic manual has no mention of a dementia diagnosis. But many people still use the old manual. It's valid. And it's a much more relatable diagnosis. We know what it means. The reason why this is an unspecified dementia is that he doesn't evidence the more typical Alzheimer's disease type dementia. He evidences a rapidly progressing dementia. Believed to be a result of an acquired condition of exposure to toxic elements.
დავუმზადოთ ბატონო მოსამართლე. ანუ გაქვს კიდე შეკითხვა. კი, კი. კარგი,